Madrugur Gazi abi. Ay gamıçtı. Mets Gavazi abi. Ne Şengaro Gavazi ya? Çemgan Gazi abi. Mari ikene Gazi abi. Tu dai ber veri po. Tu gine Çemgan Gazi abi. Tu podcast'ı da Gazi abi. Gukari. Çeulişuli. არ ვაჩქარებ, ნელა არ იჩქარე, შეგიძლია ისე გააზიარო, მაყურებელსაც. რა ვიცი. კომენტარებში თავაზობა შემოგვერთდეს. იქნებოდეს მოახერხო ისე რომ რაღაც სისტემა ვაწყო, რომ კომენტარების წაკითხვის შესაძლებლობა ცოცხლად ქონდეს უკეთესად, რა. კომენტარებში. მაი, ჩავიცი ახლა შემოგვერთდეს. ხო, დაინახე. ეხლა უნდა ვიცოდე როგორ გავაზიარო. აქიდან კი არ ვინც. აი გართულე ცხოვრება რა. აი თუ ვერ გააზიარებ არა უშავს მოდა. აი გავაზიარე. გააზიარე? უნდა ვიცოდე როგორ გავაზიარო. აქიდან კი არ ვინც. აი გართულე ცხოვრება რა. Gamorti, solo Zancha, i cicli, comunque, così, ma da uzi. Vai, se mai c'è un senso di etizzami, no? O tu vai da uzi, chi ha barasso? Se ha un'uchtiva, è schmata le zemi. Ma pure, მიგზავნიან ხოლმე გუკასთან, მგონი ძალიან საინტერესო საუბარი იქნება, იმიტომ რომ რამდენიმე მიზეზი არის, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ისე რაც გვინდოდა საუბარი, რა, ანუ მოწყურებული ვარ საუბარზე და ოდ პირადად აი ბუხართან გვინდოდა საუბარი, მაგრამ იქ არ გამომედა ბუხართ, ნუ ვერ მოვაბით თავი და ეხა აი გამოდის აი დიდი მოწყურების შემდეგ იწება საუბარი, მადლობა რომ აქ ხარ. მადლობა შენ, ბიჭო, მაგი როგორი პონტია, იცი? ნება შენ ხო ნებელობას და ერთი არის ინდივიდუალური ჩვენი ნება და მეორე სამყაროს ნება, რაც თქვა წინა ორი კვირის წინ უნდა მოსულიყავი, თოვლი მოვიდა. ანუ სამყაროს ნება ჩაერია და დღეს აქ ვარ. აუ, მაგრამ მე მომწონს იცი რა, რომ აი შეხო თქვი ჭრეტა წერო საუბრობ და შენ რომ გიყვარს ჭრეტა რა, ხო და ნახე რა მაგრა ვიწყებთ. რას ნიშნავს სამყაროს ნება, მაიც ერთი წელი. მომწონს, მაგრამ რას ნიშნავს? სამყაროს ნება? მოვლენათა ჯაჭვს, რომელიც არის ჩვენ კონტროლგარეთ. და ვინმეს კონტროლშია? ასე ვთქვათ, სამყაროსი? ანუ რატო მიაკუთვნე ეგ მოვლენათა ჯაჭვი რამეს, რომელსაც უწოდეს სამყარო? ანუ რომელსაც უწოდეს ნება. ხო, რატო? ხო, ნუ, ხო, ნება. სამყარო. სამყარო. მფლობელი რატო გახადე სამყარო მაგ ჯაჭვის? იმიტომ გავხადე ფლობელი სამყარო, რომ ეს არის ჯაჭვში შედის არა მარტო ადამიანების, ინდივიდების, არამედ სტიქიების, ასევე შეიძლება პლანეტების ერთიანი, ანუ პლანეტების მოძრაობა ხო სტიქიებთან რაღაც ძალიან კი, მაგრამ ამას ფლობელი რა შეჭირდება? თავისთავადი რატო არ შეიძლება წარმოგედგინო? რატო არ თქვი რა სამყარო, ანუ არ მითქანო. ხო, ფლობელი არა. რომ მათქვენ არ მითქვა. არა, ხო, გეკითხები. ხო არ გითქვამს? არა, სამყაროს ჩემი დეფინიცია ვთქვა, ღმერთის, ხო? იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ნებასთან აგნოსტიკურია უფრო რა, ანუ შემეცნების, იმდენად შემეცნების გარეთ არის, რომ მას მე თვისებებს არ ვანიჭებ და ვერ ვანიჭებ. მაგალითად ისეთ რაღაცასაც რომ ყოვლი შემძლესაც კი არ ანიჭებ? ყოვლი შემძლესაც არ ვარ, ერთადერთს ვანიჭებ განუსაზღვრელს. განუსაზღვრელს, იმიტომ რომ მე არ მაქვს უნარი განუსაზღვრო. რაღაცა თვისება რომ მივანიჭო, ხო? მაშინ უნდა მოვთხოვო, რომ რატო ხდება უკრაინაში ესა და ეს? თუ ყოვლი შემძლეა. რაღაც ადამიანური რომ მივანიჭო, რაც ადამიანიდან რაც ჩვენ შეიძლება ჩვენ გონებაში წარმოქმნათ. მაშინ უკვე მოთხოვნა გამიჩნდება მას მიმართ და მირჩა. და რა მოხდა მოთხოვნა რო გაგიჩნდეს? არაფერიც არ მოხდა. იმდი ახლა შეხეთ. ძალიან მე ძალიან ინტიმურად უყურებ რელიგიის საკითხს. ჩემთვის რამდენი ადამიანიც არის, იმდენი ღმერთია. ყველას თავის ურთიერთობა, ყველას თავის გზა აქვს ამ ღმერთთან. ამიტომ
მაგრამ ღმერთი ერთია? ღმერთი ერთი, ანუ მოდი ვთქვათ, რას გულისხმობ ღმერთში? მე რას გულისხმობ? ჩემი ღმერთი ერთია, ჩემი. არა, ჩემი ღმერთი ვინც არის, ისიც იგივეა? მე და შენ ვაფშე როგორ ჯერ იმაზე არ ვარ შეთანხმებული, როგორ აღვიქვათ ამ სამყაროს. მოდი შევთანხმდეთ. ხო არ გეჩქარება? არა, საერთოდ არ შევთანხმდეთ. მაყურებელსაც ვისაც არ ეზარება გაუძლოს. არა, საერთოდ აბა რა, რა ვქნა, თუ გაუძებს, გაუძებს, თუ არა და ძალიან მარტო ჩაგხურავს და არ მაგი უკვე ჩვენზეა რა, თუ საინტერესო. ხანა. რაღაც 15 წუთი უყურე. დღეს იაგო იყო. ხო, რაღაცები დაახლოებით მიმდინარეობა ამ გადაცემის გევანდელი თემის ნახე და იქ იყო ესეთი შენ თქვი რაღაც რა გვაქვს საერთო. და გაიზღერა მე რაღაც ენა მამული სარწმუნოება. არა, საერთოდ ლაპარაკში კი არ გითქვია შენ. ეხა ცალსალკე რა ენა იყო? ხო, ენა. აა მე უფრო ფიქრობ, რომ სიტყვანო ე სიტყვები და არა ენა. აა და რატო? სიტყვები არის ის, რაც ჩვენგან გვასხვავებს სხვა დედამიწის ცხოველებისგან. ანუ ენას ენას იმიტომ ახმარობ, რომ აა კითხვა ესეთია, რომ რას გულისხმობ ჩვენ, რა გვაქვს ჩვენ საერთოდ, აი ჩვენში რას გულისხმობ? მე შენ და დანარჩენ ადამიანებს, რომელსაც პრინციპში ამ შემთხვევაში ქვია ქართველები. თუ საქართველოს მოქალაქე. საქართველოს მოქალაქე. ხო, მაშინ სხვა, ანუ საქართველოს მოქალაქე ინით არ უნდა იყოს შეზღუდული ჩემი ასე. კარგი. ხო. აქედან გამომდინარე, მივდივართ სიტყვებზე. თქვათ რა ესე, ან თეორიაზე და ჩვენ განსხვავდებით სხვა ცხოველებისგან, იმით რომ შეგვიძლია სიტყვების ხმარება და ამ სიტყვებიდან აზრების და აგება და ფასეულობების შექმნა. ეხა იმ დღეს გიანდოლის გადაცემას უყურე რაღაც ის. არა, შენ ვიცი გაზი არის, მაგრამ ვერ მოახერხე ჩანიშნული მაქვს. ძალიან საინტერესო თილაპარაკა და საერთოდ ჩემია რისი თქმა უნდა რა. აა დღევანდელ სიტუაციაზე რო საქართველოს ეხა ხო რაღაც ლაპარაკი იყო იქ უკრაინამ დადო კადრები რაღაც რომ კადრები კი არა თქვა რომ ჩვენ რაღაც კონტრაბანდა და ანუ რა სად ვართ მართლები უკრაინასთან მორალურად და რა პოზიციაზე დგა ჩვენი მთავრობა და სიტყვები რატო არის აქ მნიშვნელოვანი რა სიტყვები თეთო და აა დღეს ადამიანები რო ადამიანები ვართ სიტყვები თქვით ას და ჩვენი სიტყვები ესეთ მდგომარეობაში, როგორც დღეს არის ომი უკრაინაში, ყოველ სიტყვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომ ეს სიტყვები უნდა იყოს გამჭვირვალე. აა ფორმას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აა ყოველ ადამიანს, რომელსაც რაღაც პასუხისგებლობა და რომელსაც ჩვენ ის მანდანტი მივეცით 4 წლით სამწუხაროდ, რომელიც შენ შეიძლება სხვანაირადაც შეიძლება მივეცეთ, აა და ამაში ხელფასუხდით ამ სიტყვებით უნდა სწორი შეფასება მისცენ მომენტს. სიტყვები რა არის? თქვათ მე რაღაცას რო ვლაპარაკო პუტინზე, დღეს არ არის ის მომენტი, რომ ვილაპარაკო აბსტრაქტულად. ან საყრელი პუტე პირდაპირ სიტყვებით დესკრიფცია უნდა მივცე რა. რა არის პუტინის სიბნელე, მანკიერება, ანგარება, სისასტიკე, ფუფუნება, ეს თვითონ ადამიანს ვაფასებ თავიდან ბოლომდე. ცივსისხლიანობა, ბრაზი, შური და მე ხა ვიზუალურთვის და ბოტოქსი და რაღაცებზე აღარ შევა, რა, მაგაც შეიძლება. თავიდან ბოლომდე. კეთრი სიტყვები იხმარე. შოტკათ უნდა შევაფასო რა არის. არ არის დღეს დღევანდელ სამყაროში ის დრო, რომ ჩვენ სიტყვებით ვიმანიპულიროთ. ამაში რა შეცვალა ზელენსკი? შემოიტანა გულწრფელობა. გულწრფელობა რო შემოიტანა, მანიპულირებას დაუტოვა ძალიან, ანუ
ვიღაცებს რაღაც პრეტენზია შეიძლება ქონდეთ ამა თუ იმ მის გამონათქვა, მის არა, მისი გუნდის წევრების გამონათქვამდე, მეც მერჩივნა რომ რაღაც კორიდორებზე, კონტრაბანდულ კორიდორებზე უფრო საიმიტო რომ რატომ მერჩივნა, იცი, არ მინდა რომ ისევ მაგ ბრძოლას მაგ ბრძოლის დისკრედიტაცია მოახდინონ ესეთი ფაქტებით იმ ტიპებმა, ვინც ვისაც საჭიროება აქვს ამ ბრძოლის დისკრედიტაციის გაკეთების თავის მერკანტილური საჭიროება. აქედან გამომდინარე ძალიან პასუხისგებლიანი მომენტია ყველასთვის და ჩვენ ხო ერთად ვებრძვით ამ რუსულ მანქანას, რომლის მეთოდები აპრობირებულია და იყენებს ყოველ ესეთ პატარა ნიუანსს, რომ ჩააგდოს რაღაც შესაძლებლობას ეძებს, რომ შესაძლებლობას ხო, რომ ჩვენ მეგობრებს შორის და პარტნიორებს შორის განხეთქილება მოახდინოს. ამიტომ სიტყვები არის და ფორმა არის, რაც ვითიც ჩვენ ვართ ადამიანები, რა და ამას ამიტომ დღეს აღარ არის ის, რაც შეიძლება მოხდარიყოს. და ენა სიტყვების გარდა კიდევ რა არის, რატომაც გამოყავი? კარგი დეტალი შეამჩნიე. კიდევაც გეთანხმები, პრინციპში ქართულ ენაში რაც ხიბლავს სიტყვები არის, იმიტომ რომ სიტყვების დიზაინი გვაქვს ისეთი, რომელიც გაკვეთილივით არის, მაგრამ არა, მე სხვა რაღაც გამოვაჩვენე. მაგრამ ეხა სხვა რაღაც გამოვაჩვენე. მე საქართველოს აზერბაიჯანელ წარმოშობით სომეხმა ან აზერბაიჯანელმა ადამიანმა შეიძლება ეს სიტყვები თავის ენაზე თქვას, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ საქართველოს მოქალაქე არის. არ არის, ხო. ხო, ანუ ენობრივი ბარიერი დღეს ვაფშე თავისუფლება რა არის? მოდი. რა არის თავისუფლება? სადღეგრძელოები მესმის რა ამ ბოლო დროს, სულ რაღაც ვერც მივხვდი რა. თავისუფლება არის ერთ-ერთი სიტყვა. მოდი განვიხილოთ. სიტყვა და ამ სიტყვის უკან აზრი არის იმაზე, თუ ვერ შევთანხმდით საზღეგრძელოში მოგვიწევს რა ყოფნა. ჩემ მე შემიძლია მარტო ის გითხრა რა ჩემთვის არის. თავისუფლება არის ჩემი უფლებების რაღაც ქარტია, რაღაც უფლებები, რომელიც ოღონ იმ შემთხვევაში მუშაობს მარტო. თავისუფლება ჩემთვის არის არ დაარღვიო სხვისი თანაბარი უფლება. ესაა დანიშნულა. ჩემი უფლებები, ანუ მე ხო მარტო არ ვარ სამყაროში, ხო? და თავისო მარტო რო ვიყო, თავისუფლებაც სიტყვას არ დაკარგავდა, მარტო ვიქნებოდი. ვარ თქვა მე და შენ ორნი. ჩემი თამა თავისუფლება, შენი თავისუფლება არ უნდა დაარღვიოს. ეს არის თავისუფლება. მაგიდან გამომდინარე, რატო არ გვევასება რუსეთი? რომ ის თავის თავისუფლებას არ გვევინებს სხვის ზუსტად თანაბარ უფლებას. ანუ ის თვითონ თავისუფალია. კარგად, რა პრიორიტეტია? აი თავისუფალ გიჟი თავისუფალიას პრინციპით არის რა და ის რო არ უფრთხილდება სხვის თანაბარ უფლებას, მად არ გვევს თავისუფლებას. ანუ ჩემ თავისუფლებას მე თავისუფლება არის არ არის ერთი ადამიანის რაღაც ეგოისტური თვისება, ან ერთი წარმონახვის თუ გინდა სახელმწიფოებრივი თავისუფლება შეიძლება მარტო განიხილოს კოლექტიურ რაღაც ხო კოლექტიურ რაღაც სისტემაში ხო ხოლოდ მანდიძენს აზრს მაგასთან ხო რა თქმა უნდა მაგრამ რა მაინტერესებს სიტყვაზე, კარგი, ну, ეგ უაზრო ჩელენჯია ხა. უნდა მეთქვა, რომ დავიშვათ მე ჩავარდი ორმოში. ხო. არავის სხვა არ არის რა, მაგრამ ჩავარდი ორმოში. და ვერ ამოდიوار და რაღაცნაირად შეიძლება შეიძლება მოვკვდები ხა ცოტა ხანში თავისუფლება დავკარგე, რომ ორმოდან ამოსულიყავი. ეგ აღარ არის თავისუფლების დეფინიციიდან ამოვარდა ეს, რომ შემეზღუდა უცებ თავისუფლება მე არა ყველგან, უბრალოდ იმიტომ რომ ორმოში ჩავარდი. შენ ჩავარდი ორმოში. არავინ არ ჩამაგდო. ხო, შეზღუდული, ანუ ორმო ამ მომენტში. მარტო ვიყავი საერთოდ კუნძულზე, ჩავარდი ორმოში. შემეზღუდა. და შენ შეგეზღუდა თავისუფლება. თუ არა გეკითხები. აა,
აი დეფინიციას ვცდილობ მაგრამ ასეთი кейსებით რა თავისუფლების გადმოვიტანოთ ცოტა რეალური მასში მე ვიყავი ციხეში არ არის ვიღაცამ გიქნა არა მე ნახე შენ რა დავაჩელენ რა ჩემიქმედებიდან ხო მაგრამ რა დავაჩელენ ჯე ისი შენ თქვი ეგეთი ასე ვთქვა დებულება თქვი რომ თავისუფლების განხილვა მხოლოდ აზრს იძენს იმ შემთხვევაში თუ კი მონაწილეობს მეორე ადამიანი ან ან ბევრი სხვა ადამიანი ისე ამის განხილვას აზრი არ აქვს მე დავფიქრე აბა თუ არსებობს ისეთი აა მივხვდი ახლა და მოგიძებნა ერთი გამონაკლისი და თუ ერთი გამონაკლისი არის უკვე შენი დებულება ლოგიკურად ცდარია თუ ახლა თუ ამ ორმოში ჩავარდნის მაგალითში ჩვენ ვიტყვით რომ არა არა მანდ თავისუფლება კი არ დავკარგე რაღაც სხვა დავკარგე შეიძლება საინტერესო რამე აღმოჩინო და ამით იმისი დეფინიცია უფრო კარგად მოხდება შეიძლება იგულისხმოს სიტყვა თავისუფლებაში რომელიც მხოლოდ საზოგადოებაში მანიფესტირებს აა ხო შეიძლება კი შენ იმ მომენტში გადადაკარგე ალბათ გადაადგილების რაღაც უფლება უნარი უნარი და შენ უფლება გაქვს იქიდან ამოწყო ანუ უფლება მაქვს მაგრამ და უნარიც გაქვს იქიდან ამ მაგრამ ვერ ვძურები დამეკარგა თუ არა თავისუფლება დაგეკარგა თუ არა თავისუფლება შინაგანი არა შინაგანი არა ესე იგი შენ ამბობრო შინაგანი თავისუფლება არის ისეთი რამ რომელიც მხოლოდ და მხოლოდ საზოგადოებაში შეგვიძლია განვიხილოთ, თორე შინაგანი თავისუფლება ისე მარტო რო იყო ტყეში არ არსებობს. შინაგა, ანუ მარტო რო იყო ტყეში ყველაფერი არსებობს. ყველა საერთოდ ყველაფერი არსებობს. არსებობს თავისუფლება. მარტო ტყეში უკვე თავისუფალი ხარ. ანუ აი ესე იგი თავისუფლების კონცეფციის შესაგნებად მე გეკითხები კიდევ ერთხელ, ჭირდება თუ არა კოლექტიური სისტემა. ანუ ჭირდება თორე სხვა ადამიანის კონცეფციის შესაქმნელად ჭირდება კოლექტიური სისტემა. კონცეფციის რა განსხვავებაა? კონცეფციის, იმიტომ რომ ანუ შენ თავისთავადი რამე არის თუ არა თავისუფლება, რომელიც მე მაქვს. და შეიძლება დაკარგო ისე რომ სხვა არ ჩაერიოს მაგაში? მოკლედ მე რას ვაჩელენჯებ ისე შენ ისე გააკეთე, შენ შენი ვერსია ესე გავიგე. შენ ამბობდი რომ თავისუფლება არის მხოლოდ და მხოლოდ ისეთი მოვლენა, რომლის განხილვა შესაძლებელია კოლექტივში. რითიცაც და რაც სისტემაში სადაც მეორე ადამიანია. წინააღმდეგ შემთხვევაში თვითონ თავისუფლების იდეა არ აზრს მოკლებულია. ესე გავიგე და მე მომიდა რომ დავაჩელენჯე, იმიტომ რომ შინაგანი ინსტინქტი მეუბნება რომ მე მარტოც რომ ვიყო კონძულზე არის რაღაცა, რასაც დავარქვევდი თავისუფლებას, რომელიც შენ ორმოში რო ჩავარდი, სწორად მითხარი რომ არ დამეკარგა. ხო და ეგ რაც არის, მე ვიძახი ეგ არის თავისუფლება და არა ის არის თავისუფლება, მე რო სხვისი ზღვარი არ გადავლახე. თავისუფლების რეალური არსი არის ის, რაც არ დამეკარგა მაშინ როცა ორმოში ჩავარდი, მარტო როცა ვიყავი კუნძულზე. ჩვენ ჩავარდი ორმოში მარტო ხალ კუნძულზე. აი რაღაც არ დამეკარგა მაგას და ის არის თავისუფლება. მანამდე რა გქონდა? აი რაც გქონდა, მანამდე ისიც მაგ. ეხა მაგ და არ დამკარგვია, ორმოში ვარ, მაგრამ არ და ესე იგი წარმოიდგინე, შენი ჰიპოთეზი საწინააღმდეგო ჰიპოთეზას ვიძახი. სრულად მარტო ვარ, მივლი ვარ ორმოში ჩავარდი. არის რაღაცა რაც არ დამეკარგა. აი რაც არ დამეკარგა, იმას ვეძახი თავისუფლებას. ეხა შენ მეტყვი რატო არ აიდენტიფიცირე? მე გეტყვი მერის ფიქრეთი ექსპერიმენტი, ხო იცი? მერი არის ოთახში, გამოვიდა დაინახა ფერი. რა დაი რა არის ეგ? ანუ ხო არ მიუთითებთ რაც დაინახა ქვალია, ხო არ ვიცით რა, აღარ ავხსერთ. აი ის რაც არის, შენც იცი და მეც იცი. მე შენც იცი და მეც ვიცი რა არ დაეკარგა ადამიანს, რომელიც მარტო იყო კუნძულზე ჩავარდა ორმოში და რაღაცა არ დაეკარგა. ეგ არის თავისუფლება, თავისთავადად აქვს. თავიდან ხო თქვი რომ ანუ თავიდან თქვი თავისუფლება არის ქარტია რაღაც უფლებების. არანაირი უფლება ქარტია არ არსებობს. ანუ ქარტია დაწერილია ჩამონათვალე რაღაც უფლებების. ხო? ჩამონათვალე. მაგრამ უფლება სად არის? მარტო არ არის. უფლება შეიძლება გადაადგილების უფლება ხო ქონდა მანამდე. და და კარგი, კონძულში რო ჩავარ. ხო, მაგრამ მე ვიძახი რომ ეგ კი არ არის თავისუფლება. მე ვიძახი რომ თავისუფლება არის ის რაც არ დაუკარგე მიუხედავად იმისა რომ ორმოში ვარ და ვერ ამოვდივარ. არის რაღაც რაც არ დაუკარგე. შინაგან თავისუფლებას იძახი. ხო, ეგ არის თავისუფლება. მაშინ მე დაგისვა შეკითხვას. აა მაშინ ვაფშე რატო ვებძვით სიბნელეს? სიბნელეს ისე.
Putins, თქვა და რუსეთს, ან რატო რა შეიძლება იმან შეგვილახოს? ეგ რაც ორმოში არ დამეკარგა. ნახე მაგას შესაძლებ, მხოლოდ ადამიანს ორმოს არ შეუძლია ეგ წამართვას, იმიტომაც ავიღე ორმო. მხოლოდ ადამიანი მეორე რომ შემოდის, მე ვიძახი რომ შენი ჰიპოთეზა თუ ამბობდა რომ ადამიანებია საჭირო რომ თავისუფლება მანიფესტირდეს, შეიძლება ერთნაირ ამას გულისხმობთ, მაგიტომ მე მივდიოდი მაგერგებ, ხო? რომ მე ვიძახი რომ პრინციპში თავისუფლება მაქვს მარტოს კონძულზე ჩავარდი ორმომ ვერ წამართვა. მაგრამ ადამიანს შეუძლია წამართვას. ეგეთი რამეა თავისუფლება. უпростоრად ადამიანს არა მე კი ვერ წამართოს ადამიანს შეუძლია მომატყუოს და დამაჯეროს რომ წართმეული მაგ თორე ვერ სინამდვილეში არ წამერთმევა მაგრამ მხოლოდ ადამიანს შეუძლია დამაჯეროს რომ წართმეული მაგ ეხა შენ ჰიპოთეტური მაგალითი თქვი თეორიული რაღაც მე ცვეთ მაგალითს გეტყვი მაგას დამიჭირეს ციხეში ვარ კამერაში ვარ და დავლიე LSD თან წარმოიდგინე ხა როგორი თრი ანუ რაღაც ჩემ თავს მოუწყე ჩელენჯი შენ როგორც იძახი გამოსა მაინტერესებს და კაკას ჩემ იმიტომ რომ LSD-ს აქვს ისეთი თვისებები საკმაოდ ხისტი შეიძლება სულად დილოს გისროლოს სულ სიტუაციაში ხო და იმდენად ფრონტალურ კორტექსში იხსნება და იმდენად თავისუფლებაზე და რაღაც სულიერებასთან არის მიმული, რომ ძალადობას ვერ იტანს. და სპეციალურად დავლია იმ სივრცეში, სადაც ძალადობა ძალიან ხო, რა შეზღუდული მქონდა გადაადგილების უფლება, კამერაში რაღაც ბევრი. და რაღაც მომენტში დავხუჭე თვალი, წამოწოლილი ვიყავი და წარმოვიდგინე ცა. ღამის ვარსკვლავები და მათ მივხვდი ზუსტად რომ იმ თავისუფლებას შენაზეც იძახი. მე ვერავინ ვერ წამართავს. მაგრამ შემიზღუდავს დროებით. ეს კედლები არის, იმიტომ რომ დროებით ეს თავისუფლება შემიზღუდოს. შეიძლება დავაზუსტო მან. ხო და ნახე მაგარ რაღაცას ეხო იცი რომ თლით რა ეხა. არა მას სხვა რამე შეუძლია შეგიზღუდოს შენ და არა ეგ. вообще თავისუფლება შეუზღუდავია მაგაშიც არის საქმე მაგის გამოხატვამდე თავისუფლება არ არის არ ექვემდებარება შეზღუდას მხოლოდ ერთ რამეს ექვემდებარება დაჯერებას ანუ შეუძლია იმიტომ რომ რაღაც სხვა შეგიზღუდოს მაგალითად ციხეში ჩაქსოს ან რაღაცა პოლიტიკურ ან პიარით პროპაგანდით ბევრნაირი მექანიზმით შეიძლება ადამიანის ტვინი მოექცეს ილუზიაში რომ თავისუფლება არის რამ რომელიც დაკარგვას ექვემდებარება და მაგალითად მოსაპოვებელი აქვს და ეს მგონია რომ გამოსაფხიზლებელი წერტილია იმიტომ რომ როგორც შენ თქვი შენ წამით ვერავინ ვერ წაგართმევს იმას რაც იქ ქონდა მიუხედავად იმისა რომ რაღაც სხვა წაგართვეს მაგალითად გადაადგილების უფლება ქონდა შეზღუდული მაგრამ ეგ ორმოსავით არის, მაგან ის ვერ წაგართვა, მაგრამ შენ თუ არ მიხვდებოდი იმ ეპიზოდში, რომ არის რაღაც რაც ვერ წაგართვეს, იქნებოდი ილუზიაში, რომ თითქოს ეგეც წაგართვეს, რა მიხვდი? ბაზარი არ არის. მაგ მოყვე, მაგრამ თავიდან იმიტომ თქვი, რომ ჩამონათვალი არის უფლებების, ხო, თავისუფლება, რომ ისეთი ფუნდამენტური უფლებები. ვინმე უნდა მომცეს ეგ მე? ვინმე შეუძლია წაგართვას? მოქცეს არ. ეს შინ მაგიტომ არის პრობლემა კაკას. ეს ადამიანში შინაგანა თავის აზროვნებასთან ერთად მოდის არჩევანის უფლება. არჩევანის უფლება არის ავირჩიო რელიგია, ავირჩიო რა ქვია? ეს რა ქვია იმას? არ ვიცი რას გულისხმობ. რელიგია, ავირჩიო რომელს კესთან გავაკეთო იდენტობა და კიდე ავიო სიტყვის თავის რაღაცები არის რაც ჩემი არჩევანი მაგ და ჩემი ეს არჩევანს მე ჩემ ფასეულობათა სისტემაში ვაყალიბებ და ის არის ჩემთვის თავისუფლება ეს ფასეულობა ეს არჩევანია ხო არჩევანის უფლება ამ არჩევანის უფლებას რომ მიზღუდავ თავის მაგიტომ არ გვევასება ხო ის ქვეყნები სადაც არჩევანის
любой арчеванის უფლება იზღუდება. ერთადერთი იქ შეიძლება. აი ორი სხვადასხვა სიტყვა გამოვიდა, საინტერესოა, გეთანხმები. გამოდის რომ შესაძლებელია ადამიანს შეუზოდო არჩევანი, მაგრამ შეუძლებელია შეუზღუდო თავისუფლება. ეგრე მგონია გამოდის რომ რაც იზღუდება არის არჩევანი, მაგრამ ვერ იზღუდება თავისუფლება. Da ertertii rame rats archevani shezgudvis shedegat sheileba sheizgudos sheiknas iluzia ro tavisuflebat shezgudulia is sum momtsos es magaliti patimrebi ro gadaqavt ro 200 kats gadaqavt da iaragit 4 adamiania da es 200 adamiani ragatsnair morchilebashi ari ra utsnaurshi ro dafikte imito ro sakmarisia ro ugirs უეჭვალ სიკვდილზე მიდის სიტყვაზე, რა უნდა დახურიდონ და საკმარისია რომ შემოტრიალდნენ და იციან რომ 10%-იანი შანსია რომ სხვერპლი იყვნენ, მაგრამ 90%-იანი შანსია რომ გაიქცნენ რა. ვიღაცა მოკვდება იმ შეტევის დროს, მაგრამ ნუ ან იქნები შენ ან არა. მაგრამ მიუხედავად ამისა ეს მორჩილად მიდის. რა ხდება? ტექნიკურად რო ვთქვა, მარჯვენა ხელს ესე აწევს თუ მარცხენა ფეხს ისე გაიქცევთ, ესე მოიქნევს ხელს. ეს მის ხელშია რა. უბრალოდ ტვინში აქვს აზრი იმის შესახებ, რომ ეხლა არის პატიმარი რა და როგორც პატიმარი ან მონა სიტყვაზე და რაც როგორც მონას სიტყვაზე იძახის რომ მე მონა ვარ, მე მეტი არ შე ეს არის ჩემი საქმე რა, რომ ვიყო მონა. დავუშვათ დღეს შეიძლება ვთქვათ ვიღაცა რომ ინჟინერია, ნახე როგორ რანაირ რაღაცაში გადადის, ვიღაცა რომ ინჟინერია იძახის, ნუ მე ინჟინერი ვარ, მე არა ვარ ის ვინც საზღვრავს ქვეყანაში რა ხდება. ვიღაცა რო არის რა ვიცი სიტყვაზე კლიპებს აკეთებს სიტყვაზე, ის არის მე კლი ვიღაც ბიზნესმენია და ნუ რა ვქნა მე შენობებს ვაშენებს სიტყვაზე ხო ხთები, ვიღაცა რაღაც მეცნიერებით არის დაკავებული ხთები და ყველანი ამითი იძახიან ლიმიტში სვავენ თავიანთ თავს, ანუ რეალურად აი ამ აქტში რო წარმოიდგინე 360 გრადუსიანი დიაპაზონი გაქვს შენს, მეც რო ვიყო თავისუფალი. მაგრამ დავუშვათ როგორც კი ვიტყვი რომ არის ინჟინერი, ვიტყვი რომ მე არ მეხება დანარჩენი გრადუსები საერთოდ და მე ჩემი 360 გრადუსი ჩემ თვითონ მე თვითონვე შეზღუდე, მაგრამ ეს მე ვქენი თვითონვე. აი ეს რაღაც არ შეუძლია ვინმე შეზღუდოს რა სიტყვაზე, მაგრამ შეიძლება შეზღუდოს ჩემი არჩევანი. შენ ხო არჩევანი რაღაც ბავშვები და რაღაც არჩევნები იწყება და ინჟინერობა შენ ხო აირჩი? მიხვედი ამ არჩევნებს. მარა რო ავირჩი ინჟინერობა, რა უქენი ჩემ თავს? ჩემ თავს დავარქვი ინჟინერი. თუ დავუშვათ მე თუ ვარ მექანზრე, იქ არ გაჩანს რა მჭირდება? ხანძრის არსებობა? ხო. მეტი არაფერი არ არის ჩემი საქმე. როცა ხანძარია, მაშინ არის რომ ჩემი ნება მანიფესტირებს. როცა ხანძარი არ არის, ისაქმეები ჩემი არ არის. დავუშვათ ქვეყანაში რა ხდება, ჩემი არ არის. ხანძარი თუა ჩემი საქმეა. ხანძარი თუ არის მარჯვნიდან შევარდე თუ მარცხნიდან შევარდე მე ვიზავ, მე ვიცი როგორ უნდა. ხო, მაგრამ ამასთან ერთად შენ შეიძლება სამთვეში ერთხელ მოგივიდეს ხანძარზე გასვლა, მაგრამ ძალიან დიდი პასუხისგებლობა გაქვს. ანუ რაღაცის უკან დგას, რაღაც პასუხისგებლობა. კი. და არანაირი განსხვავება არ აქვს ადამიანი რისი სპეციალისტია, მთავარია კარგი სპეციალისტი იყოს. მაგრამ იმ სპეცი ან ვიცი რა თავისუფლების დეფინიციაში ვწდილობ ვიყო ახლა თავისუფლება შევზღუდე მე? ნახე, ჩემ თავს აღარ ვაძლევ უფლებას რომ მეხანძრეობის გარდა რამე სხვა საკითხში გავაკეთო არჩევანი. ანუ ჩემ თავს შეუზღუდე უფლება მაგალითად გადავწყვიტო რა არის ქვეყნისთვის კარგი სიტყვაზე. ხო, არა, მაგრამ მეხანძრესთან ერთად ხო ხარ სახში ხარ მამა სიტყვაზე, ხარ გამომწერი რაღაც ჟურნალის და შეგიძლია იყო ფარტაიმ ფილოსოფოს სიტყვაზე. ანუ ეს მეხანძრე რაღაცას დღეს ძალიან ბევრი არჩევანი არსებობს და შენ ერთ ადგილას შოულობ საჭული რაციონს და ეს არის პენის სპეციალობა, მაგრამ ეს რაღაცას არ გზღუდავს, ეს არ არის რომ შენ სხვა რაღაცების გაკეთება არ შეგვიძლია, შენ თავისუფლებას არ ზღუდავს.
შენ სპეციალობას პროსტა რაღაც კვალიფიცირებულ ლუკმაპურ შეულობთ, თავისუფალი ხარ. სპეციალობაში კი არ არის აგრე, მამა რო დავრქვი ჩემ თავს, ხო? ვიძახი, ჩემს მამობაში მაქვს ნება რა. ხო. მაგრამ სხვა საქმე ჩემი საქმე აღარ არის. ხვდები რაც, აი კიდე უცნაური მაგალითი გეტყვი. დავუშვათ, წარმოიდგინეთ სუპერმარკეტში დგეხარ რა, რაღაცა სათვალიერო და ვიღაცა მოვიდა შენთან და გეუბნება რომ ო კეჩუპი, ეს კეჩუპი რა ღირს სიტყვაზე გეუბნება რა და შენ რა რეაქცია გაქვს? აი მე არ მუშაობ აქ, სხვას კითხეთ ხო? თუ ან თუ ვიცი ეტყვი რა რა ღირს. აი კაცი ხარ. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ხო, აი კაცი ხარ თუ მასე იზრდება, მაგრამ ნახე ძირითადი ინსტინქტი არის რომ ტვინი მეუბნება. მე არავარ მაღაზიის გამყიდველი. ამიტომ მე რომ მეკითხება ჩემი საქმე არ არის და გავიწევი, მომაწოდე კეჩუპი მითხრა რა, ადამიანი დაჟე ცოდნაზე არა. მე მომაწოდე კეჩუპი მითხრა. როგორც გამყიდველს. აუ, მომაწოდეთ რა ის კეჩუპი და მე მეუბნები რომ აი ეს და მე აქ არ მუშაობ. მხოლოდ იმიტომ რომ მე აქ არ მუშაობ, ჩემი choice არჩევანი შეიზღუდა. მე უკვე მგონია რომ მე არ მაქვს უნარი რომ მივაწოდო. იმიტომ რომ ჩემ თავს დავარქვი რომ მე არ ანუ მარტო ის კი არა რა პროფესია ვირჩი, ანუ რომ არა ვარ ეს შემეზღუდა ნება თითქოს რომ კაცო აიღე ეს კეჩუპი და მიაწოდე რა, მიხვდი? იმაზე უფრო ადვილია ვიდრე რომ აუხსნა რომ შენ არ მუშაობ აქ და მიეცი ეს კეჩუპი, მაგრამ ტვინმა დაგადო ბლოკი თითქოს შენ არ შეგეძლო ეს მიგეცა, იმიტომ რომ შენ თავს დაარქვი ის ვინც არ მუშაობს ამ მაღაზიაში. და წარმოიდგინე რამდენი რამე შენ თავს დაარქვი, იმდენ ჭრილში შენ შენი ნებები გაქვს, მაგრამ შენი ნება 360 გრადუსიანია, უწყვეტია რა და შენ ეპიზოდები გაქვს ამ ნებიდან და ყველა დანარჩენზე იძახი რომ ჩემი საქმე არ არის. ხო, ნებას კლავ, ეგ არის თავისუფლება და არა შერად შეგიზღუდეს. ის იყო არჩევანი შეგიზღუდა ვიღაცა წესწორად თუ არასწორად, თუ კიდე ცალკე თემა, მაგრამ შენ ვერ შეგიზღუდავდნენ ციხეში რო იყავი, ყოფილიყავი თუ არა ფილოსოფოსი სიტყვაზე. ამას ვერ შეგიზღუდავდნენ. მე ვიძახი რაღაცა არის შიგნით უფრო დიდი, რომელიც არ ექვემდებარება შეზღუდვას, ხოლო მე შეიძლება გარეთ შეგიზღუდონ რა, ცუდია, მაგრამ აჰა. რა არის ცი? რა არის ცი? არსებული სისტემები არის სამწუხაროდ თუ სასიკეთოთ ხაზზე არა, არსებული და რომელსაც უნდა მოუერკოთ. იმიტომ რომ ამ რეალურ გარემოში ვცხოვრობთ. ესე ბოთქის ატვას ინსტიტუტი რო არის რა. ბოთქის ატვა არის ინსტიტუტი, რა მცნება უფრო სწორად. ბუდიზმში რაღაც შემდეგ გადიან და განდეგილია დაახლოებით. და ცხოვრობენ მარტო, ტოვებენ ოჯახს და ყველანაირ პასუხისგებლობებს იხსნიან. და არიან თავისუფლები. ანუ თავისუფლება, როგორც კი პასუხისგებლობებს იღებ, შენ თვითონ ზღუდავ შენ თავისუფლებს, რადგან შენ ლაპარაკობდი. შენ თვითონ ზღუდავ შენ თავისუფლებს. როგორც კი შვილს აჩენ, ხო? შენ უკვე პასუხისგებლობასთან ერთად ხელსაწერ იმაზე, რომ შენთვის შემოვიდა შიშები იმის დაკარგვის, ან იმას რომ რაღაც მოვიდეს. და ძალიან სერიოზულად იზღუდავ ამ თავისუფლებას. ამიტომ პრიორიტეტი შენთვის რა არის? იქიდან გამომდინარე, შეგიძლია იყოს თავისუფალი. აბსოლუტურად შეგიძლია იცხოვრო ისეთი ცხოვრების წესით, რომ არავისთან არანაირ პასუხისგებლობა ქონდეს და ჩვენ ბავშვობიდან კი არა, პასპორტს რო იღებ, ხელს აწერ რაღაცას, ხო? სად მახსოვს? პასპორტზე თვითონ ხელს ხო აწერ? ხო, არის რა. იმის უკან არის რაღაც ვალდებულებები, რაც შენთან აქვს. სახელმწიფოს და რაც შენ გაქვს სახელმწიფოს და შენ ვალდებულებები არის კანონის დაცვა. ამ რამდენ ეს არის კონტრაქტი შენ და სახელმწიფოს შორის. თქვათ რა ესე. არსებობს კონტრაქტი შენ და შენ ცოლს შორის, ხელს რო აწერ და არსებობს კიდე უამრავი კონტრაქტი. რამდენ კონტრაქტს ხელი გვაქვს მოწერილი, იმდენი წილი ჩვენი თავისუფლების გვაქვს გადაცემული ვიღაცას. და ესეა და უნდა შევეგუოთ ამას.
თუ გვინდა ამ სოციუმში ცხოვრება, სოციალური ცხოველები ვართ, აქ ცხოვრობთ, ამიტომ პრიორიტეტებს საზღავთ ჩვენ თვითონ. ასე კი, რა თქმა უნდა, პატარა ბავში ვერ საზღავს თვითონ ამ პრიორიტეტებს და ამიტომ არის ძალიან სათუთი ის სისტემები, სადაც იზრდება. Scuola იქნება ეს, ბაღი იქნება, თუ სადაც ეს ფასეულობების ხე უყალიბდება, მაგრამ შემდგომ უკვე რაღაც ეტაპზე ჩვენ თვითონ ვიღებთ კონკრეტულ არჩევნებს და იმას ვირჩევთ რამდენად შემიძლია ვიყო თავისუფალი. აქედან გამომდინარე, არ დაარღვიოს ხვისი უფლება თავიდან თქვი. ზუსტად მაგივე გულისხმე. თავისუფლება და მე ჩემი თავისუფლება არსებობს ერთი უზენაესი, როცა მე ვარ. მოცემულ სოციალურ თავისუფლებაზე ვიძახი და შინაგანზე ახლა არ ვლაპარაკო. როცა მე ვარ რაღაც სოციუმის წევრი და მაგ რაღაც გარკვეული პასუხისგებლობები და არ დავარგვიო სხვისი უფლება არის, მე არ დავარგვიო ჩემი შვილის უფლება ზუსტად იმისი, რომ მე ჩემი შვილია და აქედან გამომავალში მე მაგასთან რაღაც უფლებებს ხელ მოვაწერე და რაღაც ასაკამდე უნდა მოუარო, მაგის აღზრდა თუ არ ვქენი ესე მის უფლება, ჩემი ცოლის უფლებები არ დავარღვიო, თქვათ თუ მე ვითხოვ ჩემ თავისუფლება თუ არის, ჩემ თავისუფლების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი თუ არის ერთგულება, ხო? და მე ან რაღაც მეგობრობა, რაღაც იგივე ზუსტად იგივე იმის უფლებები არ დავარღვი. ანუ ეს ჩემ შობელთანაც რაღაც პასუხისგებლობებს რო ვიღებ, ვანაწილებ ამ ჩემ თავისუფლებას და ზუსტად იგივე უფლებებს ვანიჭებ იმ სხვას, რომელიც მე შემომყავს ცხოვრებაში. თორე რეალურად მე მაქვს უფლება გავირიყო ამ საზოგადოებიდან, წავიდე რაღაც იმ კონძულზე და ჩავარდე იმ ორმოში. მაგი არის ჩემი თავისუფალინება. უბრალოდ ეს გულწრფელად უნდა უთხრა ყველას, ვატკინო, ვატკენ, არ ვატკო, მაგრამ მე ვიხსნი ამ უფლებებს და მაშინ ვარ აბსოლუტური თავისუფალი. თორე დანარჩენი არის და ძალიან ბევრი უფლების სინთეტირება შენ აღებულ პასუხისგებლობა. რო საზოგადო, ანუ მოიხსნა ეგ და არ წავიდე ტყეში, ოღონდ რა დამტოვე აქ, რატო მაგდებ? კარგი, გეტყვი მაშინ. დარჩი აქ და გინდა რომ დაგიცვას სახელმწიფო. არ მინდა. არგი, მილიცია არ გჭირდება. ნუ სახანძრო გიყვარს სახ მექანიზმი. იცი როგორი მომენტი არის? რას მეუბნები? მე ხარ ვიცი რომ გადასახადი თუ უნდა გადავიხადო, არ დავიშოთ, არ მივიღო წვლილი იმ პოლიციელის, რომელმაც უნდა დამიცოს, როგორი იქნება სისტემა, იმის დამიხედვით. მე გეუბნები, აი რაღაც თავისუფლების შემზღუდა ვალდებულებებიდან ჩავიხსენი. ხო, აი რომელიდან? მაგას მაგი მაინტერესებს. აი რომელი? მოქალაქეო, მაშინ მოქალაქეობრივი სხვა არის, ოჯახში სხვა არის და სამსახურში სხვა არის, ხო? ანუ სამსახურის თავისუფლება რა არის, რომ შენ 9-დან 6-ამდე იქ უნდა იყო და იმუშაო. ეს არის სამსახურის უფლებები. და შენ თუ ხელი გაქვს მოწერილი მათ კონტრაქტზე, იმიტომ რომ ისინი ფულს გიხდიან, შენ ეს უნდა შეასრულო. ამას მოხსნათ. თუ გინდა, თუ გინდა და ანუ ეს არის რა, სოციალური კონტრაქტის არსი ეს არის. ესე იგი რაღაცა სხვას გულისხმობ, რაღაცა შემილია რომ მითხარ იქნებ მე. აი მეც ვეძებ რა. თავისუფალ ნებას გულისხმობ. თავისუფალ ნებას გულისხმობ, რომელიც არის არსი ჩვენი რა. რატო არსი ჩვენი თავისუფალ? იცი რატო არის? აი რო ვფიქრობ ხოლმე რა ვარ. აი ვინ ვარ რო ვიძახით რა. აი რო ვფიქრო, აი მეხსიერება ვარ. ეს ყველაზე მეტად რასთანაც მაგ ასოცირება ყოფნობის, სადაც აი შე რომ მედიტაციაზე, ანუ სადაც გრძნობ რომ არ არის აი სუფთა წერტილი, რომლიდანაც მე ყველაფერი ეწყობა, თუნდაც ჩემი მოქსოვილი ამბავი, ჩემი ბავშვობიდან დღემდე ის მჯერები და ის
თავგადასავლები და ისღირებულებები, რომლებიც მეორე ზემოდან არის, რომელიც დაშენებულია, რომლებზეც შემიძლია ვთქვა, რომ მე ვარ ეს ჩემი მეხსიერება, მაგრამ ეს სიტყვა მეცაც რო ხმარობ ამ ვარში რა, ესეც ეს მეხსიერება და ვიზახ ეგ ვარ თუ უფრო მეტი ეს სუფთა შეგზნება ყოფნის რა, სადაც ეს სიტყვა მესაც კი არ ვიხმარ, აი უბრალოდ ყოფნა რო არის რა. აი მაგ შეგზნებაში მაგ რო თელი მუღამი არის რომ აი აქეთ გავიხედე და აქეთ გავიხედე რა, ანუ აი ეს ქენი აი ხა ნახე ხბასა უწევ და ხა გავაჩუა რა, აი ეს რო ქენი ეს არის რაც არის ყოფნა და არა ის რომ მე ბავშვობაში ის ამბავი შემემთხვა და მე ეს ტრავმა მაგ და იმის ბჯერა და ამის ბჯერა და ის ფილოსოფოსი ვარ და მეხანძრე ვარ და ეგენი კი არ არის რაც არის ყოფნა რა, ყოფნა არის როდესაც ნება манифеסטיდებს ის ადგილი როცა ნება და ხანდახან ვფიქრობ ხოლმე რომ ხანდახან ეგეთ რაღაცა ეგეთ წინადადება ნახე რაც ფილოსოფიურად თავს მე ან მაქვს თავისუფალი ნება ან ვარ ის რასაც ჩემი თავისუფალი ნება აქვს დავუშვათ მიფიქრეთ დილას რომ გავიღვიძებ თუ მზიანი ამინდია შეიძლება ხასიათი ისეთი მქონდეს და თუ არ არის სხვანაირი და ამან განაპირობოს კონკრეტული ქმედებები ანუ მე კი ვიზახე ხელი ჩემი თავწიე მაგრამ სინამდვილეში მზესაც ქონდეს ამაზე ზეგავლენა ხო თუ ინვე მეტყვის რომ არ არის სუფთა წერტილი ჩემში იმიტომ რომ ზეც მონაწილეობს და დეტერმინირებულია ბევრი ფაქტორით ეგეც მაწყობს იმიტომ რომ რითიც არის დეტერმინირებული ის ვარ იმდენად ყოფნას ვაიდენტიფიცირებ მაგასთან ნებასთან რა რომ თუ მზე მონაწილეობს ჩემს ნებაში მაშინ არ გამიჭირდება რომ დაუშვა რომ ის ჩემი ის ყოფნა ეგ არის და არა ის რომ აი ეგერ ეს ჩემი შეეული დადის და აქედან ვიყურებენ უნარი რომ აი ადამიანმა მეხსიერება დაკარგა რა სიტყვაზე ხო არ ეგეთ ქეს სრული ტოტალური ამნეზია აქვს რა არაფერი არ ახსოვს მაგრამ ყოფნობის გზნობა აქვს რა და იქ სიტყვა მე უბრალოდ მე ეუნებენ შენ და მე ან ცოტას ხა მე ანუ ჩო ანუ ეგ არა ბაზარ პროსტო ჩვენ ხო შევთ ახლა რომ ლაპარაკობთ რა ხო საუბრობთ საუბარზე მეტი საინტერესო აა იმაზე არ წუხარ ხოლმე რომ შენ რესპონდენტი ხარ და მე ნაკლები ვილაპარაკო და შენ არა ხო ბაზრო არა ბაზრობთ რა თავისუფალი ნება აა არის მე რასაც ხო მე ну მე აღარ უნდა დავარქვა თო მე ანუ ძალიან კომპლექსური თემა ბიოქიმია ტვინის რო ავიღოთ ხო და вообще ყველაფერი დაფუძნებული არის გადარჩენის ინსტინქტზე. გადარჩენის ინსტინქტი არის ის, რაც ამოძრავებს რაღაც ჯირკვალს, რომელიც გამოსცემს ადრენალინს და გაძლევს რაღაც იმპულსს. გადარჩენის ინსტინქტი როგორ იმპულსს? ან გაქცევის, ან შებრძოლების. ორი მარტო ორ რაღაცას ორ ალტერნატივას გთავაზობ. ამიტომაც არის რომ მეરે უკვე ეს ნახე გაქცევა და შებრძოლება და მეરે აქიდან გამომდინარე ყველა ჩვენი ცნობიერი ემოციები თუ გზნობები თუ ქცევები არის ამორზე და თვისებები ამორზე. როგორც სიკეთე ბოროტება, ანუ ამბივალენტობა იწება მათ. გადაგ ეს გავიყინო თუ გავიქცე? გავიქცე თუ გავიჭუბო, ვიბზოლო თუ გავიქცე? მე 13-ს არის გაყინვა. ხო, მე ნახე რა შემოდის, რომ უკვე შიში გაქცევის შემდეგ იმ მომენტში ისე სწრაფად ხდება რეაქცია. რო გაქცევა აი მათ შეიძლება ჩავსვა თავისუფალი ნება რატო იმიტომ რომ მამ ვერ ასწრებ ანუ იმset რაოდენობაზე მაგ დროის მილიწამწამწა რაღაც ხო ახაც წამის მესამასედი თუ რა ძალიან სწრაფად ხდება შიში მერე უბრალოდ რატო შემოდის შიში გაქცევის შემდეგ შემოდის ანუ გაქცევამდე კი არა ჯერ გარბი ხარ და შიში შემოდის იმიტომ რომ ეს გაქცევა შენ გააცნობიერო და დაგამახსოვრდეს.
ანუ რომ მერე შემდეგზე უკვე არსებული სქემა არსებობდეს, რომ ეს სქემებმა უფრო მარტივად იმოქმედოს. ეს გადარჩენილი, ანუ როგორც დღეს იძახიან ფსიქოლოგიაში და კოგნიტიურ მეცნიერებაში. რაღაც მოვლენა რო დაგამახსოვრდეს. ხო, ერთი არის რომ უნდა განიცადო. მერე არის უნდა გამოხატო აუცილებლად. აი თუ დაკვირვებულ ხარ და ის მერე ცნობიერში გადმოდის. თუ არა, თუ არ გამოხატე და მარტო განიცადე, დიდი ალბათობით დარჩება ქვეცნობიერში და მერე შეგაწუხებს. და ეს ქვეცნობიერი ივსება ამ ბევრი რაღაც გაურკვეველი მოვლენებით. ამიტომ თუ შეგიმჩნევია Facebook-ზე ხშირად გაბრაზებულად წერ ხოლმე რაღაც პოსტებს, თუ არ მომეწონება, თქვა რომელიღაც პოლიტიკოსის, რაღაც რა მნიშვნელობა. თითქოს პოლიტიკოსებს, იმიტომ რომ უკმა ყოფილი ვარ მაგათი, მაგრამ და ბრაზი წერ ხოლმე. ხო, ბრაზი წერ. აქ მე ეს ზუსტად ვიცი როგორც მუშაობს. მე გამოვხატავ ამას, რომ მე თვითონვე აღარ შემაწყოს და გამია. ანუ თავისუფალი ნება რა არის? თავისუფალი ნება აქედან გამომდინარე, მე რაც ვთქვი, ცოტა ილუზიურულია, იმიტომ შენ თუ ავტომატიკაზე ან გაქცევა გერთვება, ან ანუ როგორ ავტომატიკაზე იცი, გაქცევა და შებრძოლება. შენ ითვლი აქედან იმ ხემდე დისტანციას, ოღონ ესეც ინსტინქტურ დონეზე გაცვლები ხდება. ან თუ ვერ გაიქეცი, მაშინ გადაიხარ ბრძოლას. ძალიან მად მყიფე ხდება სადარი თავისუფალი ნებასაც შემოდის. გაცნობიერებული თავისუფალი ნება კიდე სხვა რაღაცა. ანუ მე ისი თქვა მინდა, ის თავისუფალი ნება იმ მეში, რომელიც ჩვენი ცხოველური მე აიქ არ არსებობს. აი ხელი რო ეგრე გაქვს, შენაირჩიე? იმპულსზე გაკლაპარაკი? აი არ ვიცი, იმპულსზე გაკლაპარაკი? აი ეს სიტყვები თავის ინტონაციით შენ გააკეთე? შენი ნება იყო ეგ? თუ ავტომატიზდება ეს ხელი მე რომ ესე მაგ ალბათ შენახული ავტომატით 10000ობით შაბლონია, როცა მე ამ ხელის ხმარება დავიწყე ბავშვობიდან. გავიგე, მაგრამ აი ახლა რომ ლაპარაკობ როგორ ზიხა, მაგრამ ახლა რაც манифеסטירებს მიმდინარე მომენტში. ხო. იმ მომენტში მე შეგზნება მაქვს, აი ახლა მე შეგზნება მაქვს რომ თავისით ხდება. აბსოლუტურად არაფერს არ ვაკეთებ ჩემი ნებით. ნახე, ოღონდ უცნაურ რამეს ვიტყვი. აი ახლა ხელები ესე რომ გავაკეთე, რომ ლაპარაკობ იმაზე რომ თავისით ხდება, ესეც კი ნაკადი ვითარი რომელიც ხდება და მე შემსწრევა რა მისი. მაგრამ აქ შემოდის ჩემებური გაგება ნების. შეიძლება გაგიზიარო. კი, აბა რა. როგორი მექანიზმი იქნებოდა? მაგისთვის გაგიზიარე პირად გამოცდილებას ერთ ესეც რა. ხო, იმენა საუბრობთ რა, იმენა ბუხართან რო ვიზრდეთ? აბა რა, ბუხართან. ნახე როგორი რაღაცა, იცი? ერთხელ მაგას მეფიქრება, ესეთი ადგილიდან დავიწყე რა, რომ თითი ავიღე რა და თქვი, ხა იმას გავამოძრავებ, შემიძლია თუ არა, და გავამოძრავე და აქედან დაწყებული დავიწყე ყველაფერი რა, რა ძალმიც და რა არ ძალმიც, რა რას ვაკონტროლებ და რას ვერ ვაკონტროლებ. ამ თემაში ვარ და ძალიან განვიხილავ ბევრი ასპექტი. ველოსიპედზე ორი ისტორია მაქვს, პრინციპში ორივე ეხა ამ თემას უკავშირდება და ველოსიპედით მოდივარ დაუნჰილს რო ეცახა, ვეშვებით რა მე და ჩემი მეგობარი და ამ ფიქრებში ვარ და რაღაც მედიტაციურ აქტში ხარ ხო, იქ რო ბუნებაში ხარ რაღაცა და მოდივარ და რაც სოფელ დავეშვე და სოფელში უნდა გავიაროთ ეს სოფლის პირას უბრალოდ რა და მიდიოდან იხვები რა, დედა იხვი და პატარა იხვები მეყვებოდა, გზას ჭრიდნენ, ეს ვიწრო გასასვლელი იყო სადაც რაფად მოდიოდი, აქეთ ხარეს გადასახტომივით იყო რა. ხო და ნუ მე არავარ ისეთი მაგარი რომ ვიხტუნავ რაღაცებზე. აგერ არ ვიცი რომ დავხტი. მაგდროს ვიხტი რომ გადავრჩი და იხვები, არ გავიტანია და გადავ. ავაცილე იხვებს. მაგრამ რომ დავხტი, დავსეკითხა რა მოხდა? რა მოხდა? როგორ მოხდა საერთოდ ეს მომენტი? იმიტომ რომ ვინ აირჩიე ეს? ხო ნახე, რანაირი რაღაც დავინახე იქ რა. ეხა მეტაფორულად ყვები რა.
ახე ბუკვალურად მეტაფორულად ხო იმიტომ რომ სხვა გზა აღარ მაქვს რაც ვიგძენი და დავინახე მივხვდი რომ ესე დიდი პრეფერენციების სეტინგების ეკვალაიზერების დაფა დავინახე რა სადაც უამრავი ჩანაწერია მაგალითად მიყვარს ცხოველები ცხოველა თვლი ამ ანუ ამადამ რაღაცეებს ხოთები ანუ იხვის ცხოველის დოზა ამდენია რას რამდენად დიდარდებს დედაჩემი თუკი მე ხელს მოვიტეხავ ან უფრო უარესი მომივა ორი წუთის წინ რო ვეშვებოდი პატარა ორმოზე ავხტი გადავხტი და ჩემი სტამინა გადახტომაზე ოდნა აიწია უამრავი სეტინგები იყო რა და მივხვდი რომ პრინციპში გადაწყვეტილება იმის თაობაზე გადავხტებოდი თუ რომელ გზას ავირჩევდი მიღებული იქნა არა მაშინ როდესაც მე ეს მომიწია არამედ არც წამილი სეკუნდებშიც კი არა მანამდე სეტინგებში იჯდა მე აქ რას ვიზავდი უბრალოდ როგორი მომენტი იყო იცი რომ ეს სეტინგების დაყენებული იყო დროში სხვადასხვა დროს ანუ ერთ კონკრეტულ მომენტშიც არის ძალიან კარგად წაიყვანე ხო ერთად просто ბოლომდე მივალდა როდესაც როდესაც ეს სეტინგები მივხვდი რომ ჩემი ნება არის ამ სეტინგებში ანუ მე ახლა ლევანი რო ლაპარაკობ ჩამოსვლის წინ შემედლო დამეყენებინა ეგ უკასთან ეს ძрахვა მაქვს რა ანუ შევსულიყავ ეს სეტინგებში და მე ხდება ჩემი თავი ლაპარაკობს და манифестиრებს რო манифестиრებს ის რაც ხდება ამას უყურებს ჩემი თავი იმ სეტინგების სამყაროდან და რა უყურებს თუ რაღაც რაც მოისმინა, იმიტომ რომ ისევე ისმენს ჩემი თავი, როგორც ჩემი თავი ისმენს. იმას რასაც ვლაპარაკო, მე რა ვიცი რას ვიტყვი, თავისით ამბობს, ხო? აი ეს თავისით რაც ამბობს, ისმინება, მაგრამ რო ისმინება, მე ვაკონტროლებ. ბოლომდე რო გავიდე, დაახლოებით იმას გავს, როვერი რო დასვეს მარსზე. 14 წუთიანი დაგვიანება იყო სიგნალის. ა სტრატოსფეროში რო შევიდა მარსი 7 წუთი ჭირდება და დაჯდომის პრაქტიკულად 7 წუთის დაგვიანებით მართავდნენ რო დაჯდა 7 წუთის მერე მოვიდა ჩვენთან ესენი აქედან ცვლილებები ჭირდებოდა როგორი ჰაერი შეხვდა რაღაცები აქედან მართავდნენ წინასწარი პროგნოზებით რა ანუ ტექნიკურად როგორი რაღაცა იცი მე ეხა ესე რო ვქენი ხელები ეს განაპირობა სეტინგებმა ანუ იმ დაფამ რა ესე თქო განაპირობა იმან მაგრამ მე ვარ ფლობელი თუ ცნობიერებაში შემოვიტან მე არ ვეცდები ხელი ავწიო და დავწიოში ვეძებო ნება თავისუფლების მაშინ მე მივხვდები რომ რების მჯერა როგორ მგონია იმეებში კარგად გარკვევის შედეგად შემიძლია დავაყენო და მე დანარჩენი თავისით ხდება რა კი გენაცვალე ზუსტად ესეა რა შეხედე CBT ხო კოგნიტიური ბიჰეივიორისტული თერაპია ხო და თეორია რაღაცები ანუ რა არის მათ ლაპარაკი რაზეა რომ ქცევები, ფიქრები, გრძნობები არის და გადაგმული არის ერთმანეთთან ამ რომელიღაც პარამეტრის შეცვლით შენ დანარჩენ პარამეტრებსაც ცვლით ერთად ეს ხდება ქცევების შეცვლით ატო ეხლა შენ უკვე წლების განმავლობაში შენი ქცევებით ერთგან კატას დაუყარე საჭმელი მეორეგან დედაშენს აუტა მიუტანე წამალი მესამეგან შვილს მოეფე ესეთი ბევრი შენი ქცევებით ჩამოაყალიბე ის სეტინგების სისტემა რატომაც შენ მოიქეცი ის თუ არ მოხდებოდა ის სიტუაცია, ეს გადაწყვეტილება არც მოხდებოდა. ხო, ანუ შენ უკვე მაგიტომ აქ ცევას ძალიან დიდი მნიშვნელობა. ქცევას, აი წარმო, შენ როგორც იქცევი, იქიდან გამომდინარე აპროგრამებს შენ ემოციებს. ემოციები კი არ აპროგრამებს რეალურად. ხო, აი წარსულში, მანამ სანამ ველოსიპედზე ეს აღმოვაჩინე. მას მერე მანამდე მოკლედ შე როგორც ამბობ წარსულში ავტომატურად რაღაცეები რო ხდებოდა ისინი აყენებდნენ ამ სეტინგებს მაგრამ მას მერე რაც ეს სეტინგები ცნობიერებაში შემოვიდა აღარ მჭირდება გამოცდილება მე შემიძლია შევიდე მათში და დავაყენო რაც მინდა აქამდე უბრალოდ რა არის ეს პირობა მოცემული იყო მაგრამ რახან ცნობიერება არ მქონდა დაყენების
ამიტომ თავისი ტყენდებოდა გეთანხმები, მაგრამ ეგ მხოლოდ იმიტომ, რომ ეხლა რომ ვილაპარაკეთ ვიღაცა რომ უყურებს, იმასაც შეუძლია შეხედოს, უი რაზე არის საუბარი. აქამდე თავისი ტყენდებოდა, მაგრამ მაგიტომაც ნება არ მქონდა. და ეხლა შემიძლია რომ მივხვდე, რომ ციქარო აწიე, მაგი არ იყო შენი ნება, ეგ თავისთავად მოხდა. შენი ნება სხვა ადგილას არის. Da ის ადგილი იმ ადგილის აღმოჩენამ შეიძლება ხელში დაგვაჭერინოს საკუთარი თავი. Კაი, მოდი კონტექსტს დაუბრუნდეთ, ცოტა გლობალურს, ისევ სახელმწიფო რაღაც პოლიტიკა, ქცევები, რაღაცები. Რა მაინც მინდა რომ დღევანდელი გადაცემა იმიტომ რომ მაგეთკენ წავიდეს, კი. წავიდეს კი, სუ იყოს ეს ჩართვები, თორე წავიდეს სანაზრო. ხედა? ქცევები, ანუ ქცევები რო ახსენე რა. ემოციები ხო არის ბევრნაირი. ძალიან ბევრნაირი და გრძნობები არის ძალიან ბევრნაირი. ძირითადი გრძნობები ანუ თავიდან თქვი, გახსოვს რომ შიშიდან წამოვიდავიდან გაქცევა. შიში ამყარებს გამოცდილებას. და თავიდან პირველი გრძნობები იყო ესეთი მძაფრი ადამიანის ევოლუციის არქაულ ხანაში ჩავდიოთ. შიში რაღაც მერე შემოვიდა მრისხანება, სიყვარული და მე ეს გრძნობები ევოლუციურად განვითარდა. ხო, ესე არის მოცემული. თქვა პირველი კატეგორიის ღმერთები სხვადასხვა კულტურებში. მათი თვისებები იყო დაფუძნებული იმ გრძნობებზე, რომელიც არსებობდა, ანუ მათი თვისებები იყო სიძლიერე, ვირეშმაკობა, ჭკუა, რაღაც ესეთი თვისებები იყო, თუ საბერძნეთის პანთეონსაც რო შეხედა. ხო, ხდები ესეც რა. და იყო ამ პრიმიტიულ გრძნობებზე და მერე ადამიანი ნამდვილად ვითარ პრიმიტიულს, იმიტომ ვიზახი რომ მერე უკვე სოკრატეს პერიოდში და ის პანთეონიც ძალიან ილუზორული იყო. მაგრამ შეხედა, მერე შემოდის იესო ქრისტე, რომელიც ადამიანის ევოლუციის ეტაპზე ევოლუციური გზნობების მატარებელია. ანუ ის ნიშნავს ე პირველი გზნობები არის რომელიც სხეულ რაღაც კავშირი აქვს სხეულთან. ანუ შიშ ბრას აქ მუშტების შეკრა გულის ფეთქვა რაღაც და ყოველს აქ სხეულს თაჟ სიცილსაც რა გაღი სხეულისებრი გამოხატულებები აქვს რა გზნობები. ხო. თანაგზნობას კეთილმოსურნეობას, სიმპათიას ხეულისებრი გამოხატულებები არ აქვს. ვა, მეცერთ ამით. სულიერი გრძნობა ემოციები. მეცერთ ეს კარგად დამანახე რა. ეგ რას არ აქვს თანაგრძნობას არ აქვს ხეულში შეგრძნება, ხო? სიმპათიას არ აქვს, კეთილმოსურნეობას არ აქვს. სულიერი ემოციები არა. აქიდან გამომდინარე. კაი, მოგყვები. ხო? დანარჩენს რაღაც ყოველას ეს აქიდან გამომდინარე, იესო მაგიტომ მიყვარს მე კიდე, რომ ევოლუციურ, ანუ ის კოსმოპოლიტური ფასეულობები აქვს, რომელიც ჩვენ გვინდა რომ დღეს დავამკვიდროთ. და რაც არ აქვს მატერიალურ სამყაროს ნაკლებად აქვს, იმიტომ მატერიალურ სამყარო არის ფლობა და ფლობა არის შიშიც და სიყვარულიც ფლობა. ანუ სიყვარულს მე ცუდად არ ვეხები, ამ სიყვარული ძალიან მაგარი, ანუ მე და რა არის? სიყვარული არის ორი კომპონენტი, აღფრთოვანება, ჩემი აზრით. და კეთილმოსურნეობა, ანუ კიდე ბევრადაც შეიძლება ჩავშალოთ, მაგრამ ეს თავი არის აღფრთოვანება, კეთილ აღფრთოვანება არის ეგოისტური ჩემი, რომ მე შეიძლება ვიყო აღფრთოვანებული ფიროსმანით, ვიყო აღფრთოვანებული ჩემი საყვარელი ადამიანებით, შენთან საუბარით. კეთილმოსურნეობა არის მე შენ გესაუბრები თუ არა კეთილის მოსურნეობა შენთვის. მიხდი, ანუ ვიღაც ინდოეთში იმ ტიპის ცუდი არ მი, არავისთვის ცუდი არ მი. თუ კონკრეტულად ჩემ ტერს არ ვიგულს. ეხლა კიდე შემოვიყვანოთ ეს. იაგოსთან უყურე რაღაცას ეხლა შენ გადაცემაში და იქ იყო გიყვარდეს მტერი შენი როგორც მოყვას შენი, ხო? ესეთი გიყვარდეს მტერი შენი.
ხო. ეს ტერი შენ როგორ მოყავს ენ? მად მე რას ხედავ? ა და კოსმოპოლიტობა რატო ახსენე იესოსთან, ანუ რატო ახსენე ის სულიერი ემოციები, რომელიც ევოლუციას მოყვა. და რაღაც მოყვა თუ გაცდა? მოყვა და ცდა, ანუ იმ ევოლუციის ფიზიკური შეგრძნებას მიღმა. ფიზიკური ხა შეხედე. გიყვარდეს ტერი შენი როგორც მოყვასე იესოს დროს რა იყო მოცემულობა, რომ იყო ერთი კონკრეტული ნაცია, ებრაელები, დაან რჯულის რაღაც შეკრული კანონი, დაფარული ეს კაბალისტიკული ტეტრაგრამატონი ცოდნებით, რაღაცეებით, აი ციგნობრები და მაგათვის ყველა გარე ტიპი იყო გოიმის, ხო ებრაული სიტყვა, გორი და ყველა იყო მტერი. ანუ დაჟე იქ არის რომ კეთილი სამარიტელის ისტორია არის, რომ აი სამარიტელმა როგორ შეიძლება სამარიტელი კეთილი იყოს თუ რაღაც, ვერ ხვდები. ანუ გიყვარდეს მტერი შენი როგორც მოყავს შენ, მე მგონია პირდაპირ მტერზე კი არა აქ ლაპარაკი. კონკრეტულად ჩემ პირად მტერზე კი არა აქ ლაპარაკი. ლაპარაკი აქ სხვა ტომის წარმომა, ან კოსმოპოლიტურია. მარტო ებრაელები კი არ გიყვარს. ებრაელი შეიძლება რომ შენი მოყვასია და ის სხვა რჯულის ტიპებიც, ანუ იესოს შემოაქვს ძალიან კოსმოპოლიტური ელემენტი რა. კეთილმოსურნეა ყველას. გიყვა კეთილი უსურვე ყველას და არა აქ მნიშვნელობა. მას ტერი რატო იხმარა მაშინ? ტერი იხმარებოდა იმ პერიოდში ყველა არა ებრაელის. ტერი იყო რომაელი, ტერი იყო სამარიტელი, ტერი იყო. მე ხვდი ანუ თვითონ ესეთი სისტემა ჰქონდათ ებრაელებს მანამდე აგებული. რომ არა ებრაელის გარდა ყველა იყო მტერი. თორე ამიტომ არის რომ ჩემი მტერი რუსი ბავში ვერ იქნება. ჩემი მტერი კონკრეტულად პუტინია და მაგას შემიძლია მტერი დავაქვა. თორე რუსი ბავში და ის ავსტრალიელი ბავში ორივე ბავშია ჩემი. მაგალითად ქრისტე არის ძახის რომ სიტყვაზე შენ გიყვარდეს პუტინიო, ხო? ჩემი აზრით ქრისტე არის ძახის, ქრისტე საკმაოდ ხო საკმაოდ ისეთი ძალიან თანამედროვე და ძალიან ძლიერი სწავლება ქონდა რა. ერთ-ერთი ქრისტიანი ხარ შენ? მე ძენ ქრისტიანი ვარ, მე ჩემი რელიგია. როგორ ძენ ქრისტიანი? აი ძენ ბუდიზმი ხო არის? ამიხსენე ეს ნიშნავს. ამგად მე კიდე გავაკეთე, ანუ აღმოსავლეთის ძე რა ვისაუბროთ რა ინტერესებს. გეტყვი რაც არის. ძენი არის ბუდიზმის მიმდინარეობა ბუდიზმში. და იქიდან ძენი არის ჩემთვის გასაღები ქრისტიანული მორალის. ძენი რას ნიშნავს? ძენ თვითონ სიტყვა. ანუ ის იქ ძენ ბუდიზმში ძენ რა დანამატია რა რა რითი განსხვავდება ჩვეულებრივი ბუდიზმისგან ეს ძენ ბუდიზმი? ძენ ბუდიზმის არის პირდაპირი მინიშნება. და არა აი პირდაპირ რაღაცის ახსნა, გამარტივება, შემოტანა იუმორის, აი იაპონული ბუდიზმი თუ ისინია. მოცემულობა. უეი არის ზენ ბუდიზმი, ხო? მიდელ უეი შუა. ხო. და არა, მე მგონი სხვა, ძენ იაპონ დღესდღეობით არის მე ჩინეთიდან წასული პრაქტიკა, მაგრამ დღესდღეობით იაპონიაში არის უფრო. კაი, და ეს ქრისტიანობაში როგორ გადმოდის? ქრისტიანობაში გადმოდის იმის მთავარი დოქტრინები, ანუ თავარი დოქტრინები რა არის? აქ და ახლა. აჰა. იუმორი და პირდაპირი მინიშნება. მთვარეზე ლაპარაკობ, ხელი გაუშვირე მთვარეზე და არა ახსნა სხვა მოვლენა. და კიდე ბევრი რაღაც, ანუ პირდაპირი მინიშნება რაზე მაგ ლაპარაკი? რომ რაზეც ქრისტე იძახდა, იმიტომ რომ ეკლესიამ ბევრი ინტერპრეტაცია არ უნდა. ანუ ის თქვათ მიეც კეისარს, კეისარის კი ბევრი ინტერპრეტაცია შეიძლება გაკეთდეს, მაგრამ მიიღე ანუ
ინტერპრეტაციები გონია რომ არის ღვერთი ხო? ვინ? ქრისტე. რა მნიშვნელობა? Ну, რა, просто ძენ ბუდიზმის, ძენ ქრისტიანობაში. ძენ ქრისტიანობაში ღმერთი არ არის. ძენ ქრისტიანობაში ღმერთი არსებობს, მაგრამ ხო, რა, ქრისტე არ არის ღმერთი. ქრისტე ხო, ქრისტე ღმერთებს ახლა სერიოზულად სერიოზული ხალხი ვართ, ხო? ღმერთებს, როგორც იდეა ღმერთის ადამიანებმა შევქმენით, ხო? იდეა ხო, ჩვენი მოგონილი ამ სიტყვებით, ანუ თქვენ ყველაფერს დავარქვით ღმერთი, ხო? ან რა მნიშვნელობა აქვს? და დავიწყეთ იმის განმარტება. და ზუსტად მაგას შეხედე, რას დავარქვით ღმერთი? რაღაც იდეა. აი ამას დავარქვით სკამაგიდა და რა იყო ის, რასაც დავარქვით ღმერთი? რა იყო ის, ანუ მითოლოგიაში უნდა გაიგო. საერთოდ არაფერი არ იყო და დავარქვით რაღაც არაფერს, დავარქვით ღმერთი. აი მაგალითად შეიძლება გეტყვით აუხსნელს, დავარქვით ღმერთი. აი მოდი, ხო. რაღაცას ხო დავარქვით. სად რას დავარქვით, ხო? ანუ ბევრი თეორია არსებობს, თეორია რა შეიძლება შინაგან ხმას, რომელსაც ველაპარაკებით დავარქვით ღმერთი, ან ბუნების იმოვლენებს, რომელიც ფსიქოლოგიური მიზეზობრიობა და ფსიქოლოგიური мотиваცია არის ცნობის მოყარეობა. აჰა. რატომაც მოვიგონეთ ღმერთი? დიდ მე მგონია რომ ფიზიოლოგ შიშისგან კი არ მოვიგონეთ ღმერთი. იმიტომ მოვიგონეთ ცნობის მოყარეობის. ოსუ ორი ვარიანტი, ან შიშისგან მოვიგონეთ, ან ცნობის მოყარეობის. და რა ასო ამ ორი ვარიანტი? მესამე რო არის და არ მოვიგონეთ. ხო, ანუ არა, ჩვენ მოვიგონეთ და ეს დაემთხვა თუ არა, მე მჯერა რომ არის. მამ, ხო, მამ. ჩვენ ხო მოვიგონეთ, ან შიში, ან შეიძლება არის და კი არ მოვიგონეთ, კვალი ვნახეთ. აღმოვაჩინეთ, ხო? აღმოვაჩინეთ. კი, არ შეიძლება ყველა. ეგეთ ვერსია შიში, ცნობის მოყარება და აღმოჩინეთ. აღმოვაჩინეთ რა кай ვერსია, მაგრამ მიყვარხა რა ეს აღმოვაჩინეთ, მომწონს რა. მე მიჭერს კათაშოს. ხო და შეხედე ხა. გავანე, ხო, და ღმერთი ჩვენ შევქმნით, ეხა ძალიან ღრმად უნდა ჩავიდეთ ეს. ვერა გინდა ჩავიდეთ. სადაც გინდა ჩავიდეთ. ხალხი ცოტა არა, ხალხი. კოსმოლოგიო, ანუ რა არის ღმერთი, ხო? ერთი არის კრეაციის ღმერთი, რომელმაც შექმნა სამყარო და იქ ქაოსიდან კრონოსმა თუ რაღაცა. ეს სხვადასხვა ბევრგან არის რა, სხვადასხვა მითოლოგიაში არის. მოკლედ ქრისტე იყო თუ არა ღმერთი შენი აზრით იმ რელიგიაში? ჩემთვის, ჩემთვის კი. ხო. მე დავარქვი. ო, იმიტომ არის რომ მე დავარქვი. უბრალოდ ჩემი ჩემ ქრისტეს მე შენ ვერ გათხოვებ. ვერ მათხოვებ. ვერა. იმიტომ რომ აქ ვერც გამიზიარე? მე შემილია მასე ჩემი აზრი გაგიზიარო. მასე ჩემი აზრი, მაგრამ შენ მისასვლელი გზა შენით უნდა იყო. ხო. ანუ გზები რა არის, იცი? ამ ძენ ქრისტიანობის მთელი პონტი რა არის? რომ არ არსებობს დოგმატიკა. აჰა. ერთი აი ორ ისტორიაზე აგებული, ბარღამ ამ ორ ისტორიაზე. მაინ ინტერესებს ყველაფერი. ერთი აზიური ისტორია არის, ესეთი ძენის მასტერი იყო ტანკა. ტანკა მე მგონი თუ არ ვცდები, რომელიც მიდიოდა მონასტერში. ხამე მივიდა ბუდისტურ მონასტერში, როცა მოძღვარს იქავის ზული და იმას ეძინა. ციოდა მაგრამ. და შევიდა მონასტერში და სამი ხის ბუდის ქანდაკება იყო. და მაგრამ ციოდა ერთ-ერთი გადმოიღო და დაწვა რა ეს ქანდაკება. ცხრა გათფა რა ძალიან მაგრამ ციოდა. დილით გამოდის ეს წინამძღვარი რა მონასტერში და რაკენიო რა გაკვირვებული უყო. ამან ისო გამოვიდა, ამ აიღო ჯოხი და დაიწყო ქექვა იმისი, რა ქვია. ნაცრი. ნაცრი. და რაშებიო რა თავმოდა და სალის ვეძებო. სალი არის ბუდიზმში ბუდას კრემაციის შემდეგ ესეთი მითი არის, ლეგენდარული რჩება ალმასები, ძვირფასი ქვები. ეს და სალის შეძებო, ანუ იმ ალმასებს შეძებო რა. და ეს წინამძღვარმა გახედა და მადო სალისო რა უნდა ხის ბუდა დაძე. ხო, მაშინ მეორეს მომიტანე დავწვა. ანუ ხა მაგარია. რა ხო აზე ხარ, ნივთი არ არსებობს ნივთად.
თუ მე მცივა და ჩემ შულს ცივა, კერპი მე ის ბუდას წემდა პატრონს და არო კერპს და არა ხის რაღაც ნივ. ეს ერთი ისტორია. მაგარია. მეორე შემოდის წმინდა ფრანცისკე ასიზელის ისტორია არის ესეთი. წმინდა ფრანცისკე მოსწავლეებთან ერთად вообще мама садаури цმენდანიანო რომელი სან ფრანცისკო რა ანუ вообще ასიზი იტალიური ქალაქია არა ხო იტალიური ქალაქია ეს მაგარი წმინდანი იყო იძახ კათოლიკური კათოლიკური ხო იძახ კათოლიკური და მე ხო არ მე უკვე იქ რომელი კონფესია არ ასახებს არ ვიცი მაგრამ კათოლიკური იყო და ფრანცისკანული ორდენი აი სერი კაპიშონიანი ტიპები ერთ-ერთი ყველაზე დიდი ორდენი არის. ლადაჭოს ფრანცისკანური ორდენის წევრი სამი ორდენი აქვს რა და ერთი აქვს ნახევრად სამოქალაქო ორდენი, როცა შეგილია იყო ბერიც, მაგრამ იყოს საერო პირი. და ლეონარდო და არა მაგათა მიქელანჯელო და დანტე და ძალიან ბევრი ტიპი იყო. ეხა მაგათ ფლორენციაში, მაგათი სანტა კროჩი არის თუ არ ვცდები ეკლესია, იქ არიან დაკრძალული ამ ორდენის და მაგათ ძალიან მაგარი ტიპები. ხო. ეს ფრანცისკე ფრანცისკი რა ვიცი, ზახიან გლებს ელაპარაკებოდა და უპოვრობა და ანუ ეხა მიხვდები ისტორიიდან რა როჟე. უპოვრობა რას ნიშნავს? ხო, არაფერს ქონა რო საჭირო არ არის და არამატერიალური ცხოვრება, მსხარიფულად ესო. და ეს რაღაც მოსწავლეებს ასწავლის და ამ არა უპოვრობაზე ლაპარაკობს და ერთ-ერთი და ყובה რომ ადამიანს ყველა ნივთიო ამძიმებსო რა იმიტომ აი თავიდან რა დაგვიწყე ხო გახსოვს რომ პასუხისგებლ თავისუფლება შენი პასუხისგებლობებშია ან ამ რაღაც ნივთო უნდა მოუარო რაღაცას შენსო დროს და რესურს კარგაო რა და არაფერი ნიუტი არ გჭირდებაო თუ ღმერთს ვემსახურებით. და ერთ-ერთი ისეთი აი ხოლმე ხარ ისეთი მოსწავლეები რო არიან ჩამჭრელი რა ისე უნება რომ როგორ ბიბლიაც არ გჭირდებაო. და ამ ის პასუხებს არა არ გჭირდებაო ბიბლიაო რა და რატო არ გჭირდებაო ბიბლიაო? იმიტომ რომ დღეს შენო ბიბლიაო რო თუ გექნებაო ხვალ ვიღაცას ეტყვი მომაწოდე ჩემი ბიბლია. მიხდი ანუ შნივც მოყვება შენ ვიღაცას დაავალდებულებ და დაჩაგრავ ესე თქვა რაღაც ნივთის გამო ვიღაცას დაჩაგრავ ხო кайაშიც ხო აი ამ ორ ისტორიას რაღაც ქმედებას განგაპირობებინებს რომელსაც არ გააკეთებდი რომ არ ქონოდა ის ნივთი ხო ან ეს ორი ისტორია არის ერთი კერპების არ ქონა და მეორე არის ნივთებთან ესეთი მოპყრობა ეხა შეხედე მე საერთოდ გავს ერთმანეთს და გავს ხო მაგიტომ ეხა შეხედე მე საერთოდ აი ჩემ თავარი არის არაფერი ზედმეტი რა არქიდან ამ სამყაროში ვცხოვრობ თბილისში ვცხოვრობ იმ ამ რაღაც კონტრაქტებზე ხელი მაქვს მოწერილი და ამიტომ ასკეტი ვერ გავხდები ანუ ასკეზი რას არის ვერც და არც ფიქრობ რომ უნდა გავხდი. იმიტომ რომ როგორი რაღაცა არის, იცი? არსებობს სამი ასპექტი ესეთი. ინსტინქტები, გონება და სულიერება. ინსტინქტები? ინსტინქტები, გონება და სულიერება. ინსტინქტები არის ინსტინქტებში რაც შეიძლება ყველაფერი და ინსტინქტებს ის არის საჭირო რომ აშენო იმპერია, ყავდეს შვილი, ეს ყველაფერი, ან აშენო სახლი, დარგა ხე, ეს ინსტინქტებია. გონება არის შემეცნების უნარი და სულიერება არის სულიერება. აი ინსტინქტები რო გარბის, ხო? ინსტინქტები რო გარბის, ეს უკვე იუნგს უწერია დამოკიდებულებასთან დაკავშირებით, რომ აი ამის რაღაცის დამოკიდებულება უჩდება ეს დამოკიდებულება მოდის ინსტინქტებიდან და ერთადერთი რიც რასაც შეუძლია დაარეგულიროს არის სულიერება. ანუ
და ამ სულიერება არის ბალანსი, აიწონას პრინციპია, ინსტინქტები თავისით ვერ დავარდება, სულიერება უნდა ავიდეს, რომ სასწორივით რომ ეს დააბალანსოს. ამიტომ მე ვთვლი, რომ სულიერება საჭიროა. Арапезет мец имитом визахи да инстинктებიც საჭიროა და მე არა ვარ ბერი რომელმაც ეს სულიერება რაღაც ინსტინქტები რაღაცას ქვევით თუ ჩამოგაქვს ინსტინქტები დრგუნავ უკვე და სულიან და შენ თავზე მუშაობა გიწევს რა დადრგუნო ეს არ ჩამო ცოტა ჩამო რაღაც მიხვდი ეს სულიერები ამაგრე აი დადგუნა და ამ დრო შეიძლება ტკავდა ომი დამჭirdეს ეხა მე მზად ვარ სულ დღევანდელ რეალობაში ვცხოვრობ. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ სულიერად ვცხოვრობ, ეხა ამ წამს მზად ვარ იმისთვის, რომ ხვალ დაიწყოს ომი. და მზად ვარ იმისთვის, რომ ჩემი ქმედებების პატერნის შეცვლა დამჭirdეს. ამიტომ სულიერება ხო და რაზე მაქვს ლაპარაკი, რომ სულიერება იმ რაც თქვი ამ ქრისტიანობაში, მე კი შემომაქვს ეს ორი დოქტრინა ტანკასი და წმინდა ფრანცისკის. მაგრამ ფიქრობ, რომ ადამიანი როცა აქ ცხოვრობს სოციუმში, ბალანსი უნდა დაიჭირო, რა ზედმეტი სულიერება საჭიროა და უნივტობა საჭირო არ არის. მაგრამ უნდა მიხვდე, რომ ხუთი კურტკა ბედნიერებას ვერ მოგიტანს. მაგრამ კურტკის არ ქონა უბედურებას მოგიტანს, იმიტომ შეგცივდება და გაიყინე. აი სადღაც ამ შუა ბალანსზე მოკლა ლაპარაკი. და ეს სულიერება ამბობს ხო მაგარ მოდაშია ბიჭო ეს სულიერების წავლა. რა არსებობენ გურუები, ტექნიკები, რაღაცა ამ 12 ნაბიჯის პროგრამა რა, სულიერი პროგრამა. სულიერება არის წავლება, ანუ სულიერება გახსოვს თავიდან რაც ვთქვი, რომ ქმედებები განაპირობებს შენ გზნობებს. და სულიერება ქმედებ, ანუ ყველაზე მაგარი პუნქტი სული შენ ეს ინსტინქტები რომ დააბალანსო, კარგად რატო არის საჭირო ვაფშე ამის ყველაფრის დააბალანსება, რომ კარგად იყო ადამიანი. არის მსახურება. და მსახურების ყველაზე უმაღლესი არის უანგარო მსახურება. ეხლა მე მაქვს რამოდენიმე კვირაში ორჯერ სამჯერ უანგაროდ მსახურობ. რაც ნიშნავს? ო, არანაირი მატერიალური სარგებლის გამო არ შვები ამას. რას? სადღაც ამიშ მაგი რა, ნუ ხო რაც შეიძლება მოქმედებას უკეთებ, შეიძლება ვინმეს ვაჭმევ, შეიძლება ვინმეს ყავას უკეთებ, რა მნიშვნელობა? ხო. რაღაც სახურება შავ. ეხა შეხედე, მე რო რაღაცებს ქცევით, რაღაც უანგარო მსახურებას შავდივარ. ადამიანი ესე მოწყვი, ჩემი ქცევიდან გამომდინარე ჩემ თავთან პატივისცემა მეჩითება და ანუ ქმედებიდან გამომდინარე ამას რომ ვაკეთებ ჩემთვის ფასეული ხდება უანგარობა, პატივისცემა ხდება კეთილმოსურნეობა, იმიტომ რომ მე ამ ქცევაში დროს ხარჯავ და რაღაც რესურს ხარჯავ, რომელიც სხვაგვარ მე ანუ ამაგირასაც ქვია ჩემ სულიერებაში ვდებ ამაქს და მე ამიტომ თლიან პატერნულად ჩემ სხვა თვისებებს აცვლი. და ისიც გამიდა სულიერება ეკლესიაში ან წიგნებში არის წავლება, ან გურუებით და იმსა რა ქვია, აპები, ეპებით არის წავლება. რაღაც ტექნიკა თუ რეალურად გინდა სიმშვიდეს მიაღწიო კვირაში 1 საათი თუ შენ რა ერთჩიო რა თავიდან ეს აი ძალიან ბევრი ადგილას შეგვიძლია შეგვი მიხვიდე ბაღი დაალაგო სადღა მიხვდი ანუ არა აქვს მნიშვნელობა თუ გინდა რომ კარგად იყო უანგარო მსახურება არის ვაბშე უანგაროობა ყველაფერში ძალიან მნიშვნელოვანია სიყვარულშიც და აი უა დღეს დილით ხარშავდი კვერცხს აბა ლელამას ვთქვა, მეც მინდა კვერცხი. 4 ქცალი კვერცხი ჩავაგდე. მოსახა ლელა გასული იყო სადღაც და როი ხარშებოდა. 2 კვერცხი გატყდა ხარშვის დროს და 2 არ გატყდა.
რო ამოვიღე ტეპზე. რა მე დღესადაც ვარ იმას ყვები გუშინ სხვანაირი ვიყავი და გუშინ მე ძალიან ბევრი ისეთი გზა მაქვს ამოვიღე. რო ამოვიღე ტეპზე ეს ორი გატეხილი კვერცხი ჩემთვის დავიდე. და მთლიანი დავიდე ლევაზე რო ჩამოვიდა ის ვერც მიხვდა მე გატეხილი კვერცხი და ეს პატარა დეტალი ეს არის უანგარო სიყვარული ანუ არც დამინახებ უანგარო სიყვარული რაღაც გამოხატულება ანუ არც დამინახებია პროსტა თან არ მიყვარს გატეხილი კვერცხის გემო ვა მიხდი ანუ უბრალოდ ძალიან ის იმას მინდოდა რომ შეამოვნებოდა არც ვიცი იმას უყვარს თუ არა და მნიშვნელობა აქვს თუ არა მე წარსულში სულ გინდა 3 წლის წინ იმიტომ რომ სახში მე შოულობ ფულს და მე შემომაკ. კაკ მინიმუმ ერთ გატეხილ კვერცხს იმას დაუდებდი და ერთ მე დავიდებდი. ანუ რაღაც სხვა ფა იმას შემოვიტანდი კატეგორიას და სხვანაირად. იქიდან გამომდინარე დღეს ყველაფერში ეს ქმედებებში მაქვს სულიერება და უანგარობა ჩართული იქ სადაც მსახურობ. სადაც ვარჯიშობ ასე თქო. სადაც უანგარო თუ მსახურობ. აი ესეთ პატარ-პატარა დეტალებშიც უანგარო თვითონ. და ეს რაც ჩვევას, ანუ რისთვისაც ეს არის ეს პროგრამა, იმას როგორ უწყობს მე ხელს, ანუ პრაქტიკულად აღარ გინდა რაღაც ის სიტუაცია, ეს სხვადასხვა რეგულირებების წინააღმდეგ იხმარება და არა ეგ როგორ სულიერება როგორ აბალანსებს ამას. მესმის რომ იქ ნავარჯიშები, მე ყველა წვრილმანშია, მაგრამ ეგ როგორ მოქმედებს? თვითონ იმ პროგრამაში ხო ხო მაგას გულსა 12 დავიწყე ხო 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 ანუ ის ვიგულისხმე შეხო ბალანსი გააზრე აქედან სულიერება რომელი მოკლედ მე წავედი ვივარჯიშე სულიერებაში შენ თუ სწორედ გავიგე ეს რაღაც იდეა რაც საინტერესო არის რომ შენ ამბობ რომ მე გეთახვე გურუების სულიერებას ვერ გასწავლიან თუცა არასდროს არ ვიფიქრია რა გასწავლის მაგრამ რომ გურუები რომ ვერ გასწავლიან ფაქტია რა მეთოდები ბილიკები, გზები, ასე თუ იზა 20 წელი მე შენ გასხივოსტები, ესტრაცები არ გამოვა. მაგაში გეთახმა. მაგრამ შენ ალტერნატივა გააზრე. პრაქტიკულად ახალი მეთოდი გააზრე. თქვი რომ მეთოდები არ გამოვა, მაგრამ გააზრე მეთოდი, რომ თუ შენ წახვალ და მსახურებაში იქნები, ისწავლი სულიერებას. თუმცა მეთოდია ეგეც. მე ვიძახი რომ ეგეც ერთ-ერთი გურუს იდეა იმის შესახებ როგორ ვისწავლო სულიერება თუ კი დაგეთახმებოდი პირველ იდეაში იმის შესახებ რომ სულიერების სწავლა ესეთი გზით ან რამენაირი გზით სულიერების სწავლას გზა არ აქვს მათ შორის არც მსახურების კაი სულიერება რა არის მოდი ჯერ იქიდა და მე შეიძლება მივიდეთ მაგალითად სულიერება არის ის ზუსტად ის სულიერი ემოციები, რომელიც მანამდე ვახსენე. რომელიც არ არის ხელთან დაკავშირებული. ხო, ან სულიერება არის კეთილმოსურნეობა, გულწრფელობა, ანუ პატიოსნება, სახურებაც ხო, ანუ სულიერება, კოსმოპოლიტიზმი ძალიან მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი არის. რატო ყველაზე თორე მნიშვნელოვანია? არა, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი კოსმოპოლიტიზმში რას გულისხმობ, ხო? იმას რა გიყვარდეს მოყვასი შენ, მტერი შენ, ანუ მე ხო, რო გახსოვს იესო რას იძახის იქა? თუ გახსოვს ეს ეს რა. მე მოვედი რომ დავაშორო ქალიშვილი დედას შვილი მამას დაძმას ანუ ძალიან ძიმე რაღაცაზე და მაგიტომ მოვედი წარმოვიდგინე რა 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 არის მათ რა კიდე ერთი მომენტი არის ბიბლიაში როცა იძახის რომ შენ თავის დადაც თავის ნახევარძმა და დედა რომ მიდიან იქ დედამის რაღაც პრივილეგიას არ მისცემს და ეუბნება სანამ თქვენ არ მოიძულებთ თქვენ დედას იქამდე დანარჩენ მოწაფეებს ანუ სანამ თქვენ არ მოიძულებთ თქვენ დედას მე მოვედი დავაშო შენ თუ გეყარება შენი და შენი დედა გამორჩეულად და ეგოისტურად იმიტომ რომ ეს შენია მაშინ ის სხვა ვერ გეყარება კოსმოპოლიტიზმი ვშევ. ანუ
შენ თუ გგონია რომ შენი სიყვალული არის უნიკალური ძალიან ბევრი ადამიანს უყვარს სოფლიოში ძალიან ბევრი ადამიანს შენ თუ გგონია რომ შენ ვინც გიყვარს ის უნიკალურია ძალიან ბევრი კაი ადამიანი ანუ მიხვდი შენ ეს პირადი არჩევანი ძალიან კაია შენი შეყვარება და რაღაცას გაძლევს მაგრამ არ ამაზე თუ დაასრულე სულიერება ხო რა არის სულიერება სიმშვიდეა შინაგანი სიმშვიდე და შინაგანი სიმშვიდე რა არის სიმშვიდიერება არ თქონდნენ მაშინ მიმღებლობა არის შინაგანი მიმღებლობა არის სიმშვიდიერება რატო არ არის სულიერება რატო ქვია მაშინ რატო არის სულიერება სიმშვიდესთან რატო არის კავშირში ან კეთილმოსურნეობასთან ან ემოციებთან მაინც ცოტა რაღაც სხვანაირი მოვლენა მგონია რომ უნდა იყოს იმიტომ რომ მაშინ სულიერებას არ დაარქვენენ ნუ სიმშვიდიერებას დაარქვენენ სული რა არის სული და რა არის სული ცნობიერება რა არის გეკითხები ენერგია არ ვიცი მეც რა ვიცი ისეთი რაღაცა კაი აა ნებით ალგორითმზე ასეთქვიო ცოტა ხარი გადმოუხვით აქეთ ნებით ალგორითმზე ხო უყურე დავაი სულიერებას ერთ დავაბრუნდეთ სულიერებაზეც თუ გინდა ეხლა გავიდეთ ბოლომდე არა მიდი თქვი რა სამი სადაც აი მაგითქვი სულიერება სამ ადგილას აი ესე რაღაც მისტიკა შეიძლება ღმერთის სულის და რაღაცების ჩასმა ისე მეცნიერულად ეს არის ბიგბენგამდე ეს არის როგორ გაჩნდა ციცოცხლე, ანუ როგორ გაჩნდა პირველი ცოცხალი ორგანიზმი, რომელიც არ იციან და ჯერ გამოკვლე და მესამე ადგილი და როგორ გაჩნდა ცნობიერება. ეს სამი რაღაც აბსოლუტურად ბურუსით მოცული და იქ ყველგან ჯერ ღმერთის ის. აი, გადმოვიდეთ ნებით ალგორითმს. ანუ ეგ არის სულიერება? აა, სულიერება არის ცნობიერების გაჩენა თუ არ იციან, შეიძლება მაგასთან კავშირი. მაგას ეძახიან სულიერება. ხო, შეიძლება იყოს. დაუბრუნდეთ ამ თემას, იმიტომ რომ ნებითიდან შეიძლება რაღაც კავშირიც მოვიტანო ამასთან და ტყუილ არ გადაუხვიე რა. ის ზოგადად მოკლედ არის ეგეთი მომენტი რა, ჩემთვის სიტყვაზე შენაირი ადამიანი, რომელიც ესე იგი დეპოლიტიზირებულია შინაგანად. და მაგრამ აქტიურია, იმიტომ რომ ადარდებს რა, ანუ არ არის მაგრამ მან ცოტა ტიპი ემსახურება მარტო ბაღში ხორ შეიძლება ემსახურო, შეიძლება აგერ ქვეყანასაც ემსახურო. ანუ გულით ანთებულია რომ რაღაცები კარგად უკეთესად იყოს ჩვენთვის ყველასთვის. ესეთი ადამიანისთვის იმ ინფორმაციის მიწოდება რა არის ჩემთვის ეს ნებითი ალგორითმი მნიშვნელოვანი იყო, ვიცი რომ ნახე ზურასთან საუბარი და ვიცი რომ ხა ის არამოწურავდა ყველაფერს და თან ვიცი რომ შეიძლება სხვანაირი მოსაზრებები ქონდა. შეიძლება პირიქით ნახე და თქვა რომ მოყევი შენ რომ ნუ დაწერილი მქონდაო რაღაც მაგის მაგალითად რაღაცეები ხო რამდენად შეიძლება გავდეს ამას მაგრამ ცოტათი მინდა რომ ან გამაკრიტიკო ან პირიქით ტაში დაუკრა და შემიქო ან მითხრა რომ კარგია მაგრამ შეუძლებელია უტოპის ცოტა ბოროტება ხო არ არის რავი რამე ფიდბექი მომეცი პირველი რა რომ რატო იცი იმიტომ რომ შენ ხარ ის ადამიანი ვისაც თუ მოეწონება ნებითი ალგორითმის მუღამისა რომ ნებით უნდა მოხდეს რა ხო ხთები და ახლა ვიღაცაებს შეიძლება მითხრას მიდი ქენი და გავაკე ეგრე არ არის მუღამი არის რომ ნება იყოს თორე მოხდენას ამისას არაფერი არ უნდა და ძალიან მეზღაპრეობ მოკლედ რამე მითხარი სადა ხარ შენ როგორ ხედა მაგამოს იდეა ძალიან მომწონს. ხაიდასაც ისმეთეს. იდეა ძალიან მომწონს და დღევანდე სამყაროში შესაძლებელიც მგონი. შესაძლებელიც მგონი. რაღაც საკითხები. კითხვის ნიშნის ქვეშ რა თქმა უნდა არის. და კითხვის ნიშნის თქოს არის თქვათ ის საკითხი რომ არსებულ წესრიგს ამ წესრიგის
აპოლოგეტები და დამცველები რატო შეცვლია? რატომ ისემენ ამას უფლებას რო იყოს? არსებობის უფლება. რაღაც ეს არნიშნავს, რომ ექსპერიმენტ, ახლა ნახე რა არის, კაი, რომ ეს შეიძლება, ხო, თქვათ, მე და შენ გავაოშნოთ სოფელი. ჯერ. სიტყვაზე ვიძახი. და ამ სოფელში ეს სისტემა მუშაობს. და ამ ეზარება ეს ექსპერიმენტი ძალიან პირდაპირ. ანუ ხო, არ ვარიანტებს გეუნებდი, ეზარება, არ გეზარება, ხა ვიცი. გაუბედოთ რა. სად გაუბედოთ, სად გავისროლოთ? იცი როგორი მექანიკა, როგორი მექანიზმი აქვს, ნახე, სად სიტყვაზე ზურასთან არ მოხდა რა საუბარი, მას მაკუთხეს უკვე ვეღარ წავედით, მაგრამ ნახე, ძირითადად შედასაც ამო მე ამაზე ბევრი კითხვები მაქვს უკვე მიღებული და ხო ცოტა სისტემას რო ხედავ, იცი რომ შეიძლება ყველა კითხვაზე პასუხი არ გაგიცია, მაგრამ იცი როგორ გასცე ყველა კითხვის პასუხი რა. იმიტომ ეს უტყუ არად შიგნით, აი ოკამის ბრიტ ჩვენ სულ ამჩნევ ხოლმე, ჩაჭრილი მაქვს ხოლმე ზედ, მარტო მინიმუმია, რაც უნდა იყოს სხვა კითხვაზე, მეორე უნდა გაეცეს პასუხი. მაგრამ ერთი სტრატეგია მინდა გაგიზია, რომ ბევრმა ადამიანმა შეიძლება მკითხოს ისეთი კატეგორიის კითხვა, როგორიც არის როგორ გამოვა და როგორ შეიძლება ეს მოხდეს რეალობა, ანუ პრაქტიკულად როგორ მივახციოთ. აი შენ მეორე კი მომწონს ლევან, მაგრამ როგორ მოხდეს ეს როგორც რეალობა? ანუ ვიღაცა სხვანაირ რა კიდე შეიძლება მეუბნება კითხოს ხოლმე, რომ რაღაც მეუბნება, რომ ეს უცე გადავიჩეხებით ან მზაობა რო დღეს შეგვიძლია უცე ესეთი რაღაცა ვადაპტირდეთ დღევანდელ რეალობაში როგორ მოერგება და ყველა მა კატეგორია კითხვის მიღმა არის ერთი მცდარი დაშვება, რომელიც მე შეიძლება ვერ გამოვხატე. ეს დაშვება არის ის, რომ ამ კითხვის დამსმელი წარმოიდგენს თითქოს ეს ნებითი ალგორითმი პირდაპირ ჩაერთო ერთ დღეს ხვალ და უცებ რაღაცას აკეთებს რა. მაგრამ ეხლა ნახე, წარმოიდგინე, დავუშვათ რა არის ნებითი ალგორითმის ამოცანა იმ დროს, როცა ის უკვე მანიფესტირებს ქვეყანაში, დავუშვათ მომავალში. მისი ამოცანა არის, რომ იყოს ქვეყნის მართვა, ოპტიმალური მართვა. მაგრამ წარმოიდგინე, რომ მანამდე სანამ ეგ მოხდება, მე სიტყვაზე გუკას ვთავაზობ რა, რომ მოდი მე და შენ, ეხა ხო 6 კაცი ვართ ჯერჯერობით, ვინც მართლა გულით ანთებულია და იძახის. მე და შენ გავხდეთ 7-ნი, გავხდეთ მე 8-ნი, გავხდეთ აი არანაირი ძალა ხო არა აქ თითქოს რა, მაგრამ მოდი მე და შენ გავხდეთ ნებითი ალგორითმის თანამონაწილეები. რაც ენიშნება იმას, რომ სისტემა იწყებს თავის გამოცდას რა. ოღონდ არ შეიძლება რომ გახდე ისეთი რამის თანამონაწილე, რომელსაც არ აქვს მიზანი და ფუნქცია რა. ამიტომ ესე არ ვტოვებ. მე იცი რომ ბიზნესის მესმის, მარკეტინგის მესმის, გუნდის მართვა ყველაფერი მესმის. მაგრამ წარმოიდგინე ესე რომ ყოფილიყო რა, ნებითი ალგორითმი რომ ყოფილიყო რაღაც იდეა, რომელსაც წავედი ვიღაც მდიდარ ადამიანს თხოვე რომ დამაფინანსეთქო, მან მომცა დაუშვა საკმარისი თანხა და მე ჩავატარე დიდი კამპანია რომ შეგნება ამეწია და მივაღწია რაღაც რეფერენდუმის წერილს, როცა რეფერენდუმში გავიმარჯვე. თან ის რისკიანი გზა, ან გავიმარჯვე, ან არ გავიმარჯვე, ვინც უნდა დამაფინანსოს. მაგრამ როგორ მოხდებოდა ეს? იქნებოდა დამფინანსებელი ერთი მხარე და იქნებოდა მეორე მხარე აღმასრულებელი გუნდი, დაუშვა სარკეს ჯგუფი სტრატეგიას დადებდა და მერე დაიწყებდა რაღაც კლიპების წარმოებას, რაღაცას. ასე ერქმოდა კლასიკურად როგორც მოხდებოდა. აქ იქნებოდა რაღაც 5 კაციანი ჯგუფი, რომელიც შეთავაზებდა ამას და ბოლოს მერე ხალხის ნება იქნებოდა, მაგრამ სტრატეგია ეგეთი გზა იქნებოდა. ამის ნაცვლად ეხა წარმოიდგინე ესეთი რაღაც. ორივე მხარე ვართ მეც და შენც და ყველა ის წევრი, რომელიც ვიკრიბებით და უერთდებით ამას. ნახე რას ნიშნავს. წარმოიდგინე, ამოცანას უსახავთ ხვალიდან, მე და შენ უსახავთ 7 კაცი, რომ უნდა მივახციოთ ერთადერთი მიზანი, რომ უნდა მივახციოთ რეფერენდუმის წერტილს. მეტი მიზანი არ მაქვს. თავისთავად ჯერჯერობით, მაგრამ იმისათვის, რომ მივახციოთ რეფერენდუმის წერტილს, ამ მექანიზმი უნდა დაიწყოს ზდა. ზდა რო დაიწყოს სიტყვაზე გუკა შემოგთავაზეს რაღაც მარკეტინგულ ხრიკს. ბიჭებო, მე ვთვლი რომ ეს თუ ამ რაღაცას თუ გავაკეთებთ, დღეს თუ 100-ნი ვართ, ვიქნებით 1000-ნი. ეს ნიშნავს, რომ დღეს თუ 100-ნი ვართ, თავშოთ 10-ლარიანი საწევროა რა ამაში ყოფნის, რომელიც დისტრიბუციაში, ეხა ეგენი ხომ მოსმენილი აქვს რა. მაგრამ დღევანდელ დღეს ეს ნიშნავს
ასლარზე 1000 ლარს, 1000 ლარზე 10000 ლარს, 10000 კაცზე 100000 ლარს და 100000 კაცზე მილიონიან. დავუშვათ 100000-მა კაცმა რომ დაიჯეროს ეს ის ნიშნავს რომ თვეში მილიონი ლარი არის ბიუჯეტი გვაქვს, ხოლო ის მილიონი ლარის დახარჯვა ხდება შიგნით ნებისმიერ თან 100000-ივე წევრის მიერ წარმოდგენილი. აი მე ხალხ თავაზობთ 7000 კაცი რო ვართ ის თავ მე ფიქრობ რომ უკვე პროგრამაა დასაწერი ვიღაცა წამოხდება რომ ჩვენი თანხები უკვე უკონტროლოდ იხარჯება მე თავაზობთ ესეთი აგრესხვის მოდულს რომელიც გააკონტროლებს მოკლედ ეს წერტ ეს მექანიზმი ვერ მიაღწევს რეფერენდუმის წერტილს თუ თავის თავს არ რეგენერირებას ანუ შეცდომებს დაუშვებს რეგენერირდება და მხოლოდ და მხოლოდ იმის დასტურად რომ აი დაახლოებით როგორია წარმოდგენილი ცი კიდე რომ დაშო ვიღაცა წარმოდგენს რომ ჩვენ ყთვეში ერთხელ წარმოდგენთ ხოლმე ჩვენს პოზიციას აი უკრაინასთან მიმართებაში ჩვენ რო ყოფილიყავით ჩვენი სისტემა ამ განცხადებას გააკეთებდა თავიდან 1000 კაცი რო ვართ ყველას ფეხებზე კიდია ჩვენი განცხადება მაგრამ 14000 რო ვართ ხო ხთები უკვე გვირეკავენ დაუშვა ტელევიზიები და გვემნიან თქვენი პოზიცია ამაზე 100000 რო ვართ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ რას ვიტყვით გინდა ძალა გქონდეს გინდა არა მაგრამ ვერ მივახწევთ ვერანაირ 100000 თავიდან ის 7 კაცი რომ დავიწყებთ ან მაყურებელი რომ ენთუზიაზმი და მოგწერს რომ მე მინდა რებით ალგორითმში ჯერჯერობით არაფერი არ ამაქვს არის პროგრამა არაფერი არ არის просто იდეა ხო მაგრამ ვიძახი რომ ჯერ იდეას შევერთეთ რაღაც რაოდენობა ხალხი მაინც გულით 10 ლარზე არ არის მე მთელი ამხელა რაღაცა თუ ფულის დახარჯვაზე უა მოკლედ ნელ-ნელა დავაგენერიროთ ის შედეგი როცა რეფერენდუმი დადგება ლორჩების რეფერენდუმი კი დადგება მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ კი შიგნით სისტემები გამართება ისე რომ ეფექტურად მივიდეს რომ თვითონ თავისთავის დამკვეთება თავისთავე თავს აღუსრულონ დელეგირების იმ წესით რომელიც უკვე არის იმ 100000-ში მოხდეს ამის სიმულირება და შედეგი დადგეს შედეგი რომ დადგება რეფერენდუმის მოიპოვებს ეს რეფერენდუმი ძალას ყველა სისტემაზე რომელიც დღეს რეალურად მანიფესტირებს ეგრევე გიჟივით არ დაანგრევს არამედ ამ ძალას დაიწყებს ნელ-ნელა გამოყენებას ჭკვიანური სწორი გზით და არანაირ სოფელში ექსპერიმენტი და რაღაცეები სიტყვაზე ამას არ ჭირდება იმიტომ რომ ექსპერიმენტი თავის თავში ხდება იმისათვის რომ მიაღწიოს იმ წერტილს როცა რამე ძალა ექნება და თუ ვერ მიაღწევს მაგ წერტილს ვერც ვერაფერს ვერ დააშავებს ესე იგი ცუდი იდეა ყოფილა რა და თუ კარგი იდეა იმ წერტილში როცა მივა ეს იდეა იქნება გამოწრთობილი და მზად რომ მიიღოს ხალხმა ნება მიიღოს რეალურად ანუ შენ ასეთ ისახი ჯერ მონახას ზით უნდა ვიღაცები დაინტერესდნენ ინტერესი უნდა გაჩნდეს სრულიად ნება უნდა გაჩნდეს ჯერ ნებაც არ აქვს ხო რა 10000 კაცით 100000 კაცით გავიზარდო სულ რომ ორმა დავიწყოთ ხო ორმა დავიწყოთ ეხა 6-ნი ვართ მე7-ე იყავ ხო მე7-ე ვიქნებ ლელასაც ვთხარ ფაზარია ხო რომ დავიწყოთ შეუძლებელი არ არის. არაფერი შეუძლებელი. მე არ მჯერა რომ რამე იყოს შეუძლებელი. და ისეც თვითონ ჩემთვის რატოა მის აღებ. აი კაგას ციხეში დავწერეთ ხო? ხო და რა დაწერეს ხო თაშორის? ონ იქ ცოტა სხვა. იქ არის კორპორატიული უტილიტარიზმი, არის ესეთი. ჩემ მოფიქრებული 2070 წელია უკვე. არა кайა ციხეში არ ხარ? აა მე ვაფშე არ თუ არა მაგზაზე არა ვარ. რა ყვები როგორ შეიძლება ხარ ხარ. აა წე ჰა სურვილი კი მაქვს რა. და როგორ შეიძლება სამყარო იყოს თქვათ? აა რა შეიძლება მოხდეს რომ ადამიანმა ძირეულად შეიცვალოს ფასეულობები. მე მგონია სამი რაღაცა არის საჭირო. მოხდეს ერთი არის უცხო პლანეტების აღმოჩენა. ჩამოვიდეს კი არა. რომ პროსტა ზუსტად ვიცოდეს რომ სადაც იწოდრე ასე. რეიგანმა თქვა ესეთი რაღაცა, რომ როგორც კი პირველი უცხო პლანეტები გამოჩდება, ჩვენ და საბჭოთა კავშირი წრები აღარ ვიქნებით. ხო. ანუ სადაც გაჩდება კონკურენტი სხვაგან. ეს ერთი მეორე არის 3D პრინტერი რომელიც არაფრისგან აკეთებს ყველაფერს
აგიდან გამომდინარე ძალიან ბევრი შური და ისინი ხრება, იმიტომ რომ ყველა ხელმისაწვდომი აქვს საჭმელი რაღაცა და ყველა წნართა. Da mesame ari ro Romis papi dan izqeba mamisera ro Romis papi qela gmerts tanabrat aghiarebs. An all gods are equal eseti samak ra. All gods are equal, magaria. Es ro moxteba sheitsleba faseulobeb, chemi asrit. Da kho, kide teknikulat unda moxtes ro mzis energiis akumulireba. რომელიმე კომპანიამ უნდა შეძლოს თქვა დავიღოთ ახლა Tesla არის ძალიან ხო ეს Tesla უნდა მოიგონოს ისეთი აკუმულატორი რომელიც ზის ენერგიის შენახვას ფოტონების სახით შეძლებს უსასრულო დროის რაოდენობით და არ დაждდება ძვი იმისათვის რომ ჩვენმა 3D პრინტერებმა ბეჭდო რა ჩვენ გვინდა თავის აი ეს პარამეტრები შემდეგ დაახლოებით როგორ აღწერება იცი რომ ძალიან ამ ისტორია ვერ მოუყვები ახლა ხო მაგრამ პრინციპი აი ერთი 10 კომპანია კონგლომერატი კორპორატიული უტარიზაციზმი იმიტომ კორპორაცია ერთიანდება თქვათ შეიძლება იყოს ჰარდი ებაროს ან ჰარდი დანადგები Samsung-ს და Apple-ს რაღაც ტრანსპორტის Boeing-ს და ვიღა Toyota-ს სიტყვაზე და იქ თეს რამ კომპანიები ერთიანდება სახელმწიფოებს ყიდულობენ აუქმებენ საზღვრებს და შემოდის სამი პროფესია. ეს სამი პროფესია არის კრეატორი, ობზერვერი და ტრაიბსმენი. ტრაიბსმენი თავისუფალი ადამიანი. ხო, ეს კომპანიები რაშუები, ანუ დაიბადა ბავში ადამი რაღაც 2065 წელს და დაბადებისთანავე მაგას აძლევენ პორტალს ესეც. ამ პორტალიდან რო იბადება, ის იღებს წოდნას, ანუ ეს თელი კონგლომერატი ამ კომპანიების არის ამ ატმანის ამ სისტემის პატრონი რა ატმანი არის ხო ბრამანის იქნება ხო ბრამანი თვითონი სისტემა ატმანია შენი პირადი კომპიუტერი რა და იქიდან გასწავლის რაღაცებს რა და გასწავლის მუდა მე ამ აპარატში უკვე ყველა ადამიანი არის ან პროგრამებს ქმნის და პროგრამების თავარი ფუნქცია არის რომ რა გაადვილოს ყველა პროგრამის დედა თავარი აზრი არის რომ ამ პროგრამა ხო რაღაც ენერგიას მოიხმარს ეს ენერგია არის ფოტონის სახით აკუმულირებული მარტო რა შეიძლება ნაკლები ენერგია დაწყო ო პროგრამის კი არა შენ სატრანსპორტო მარშრუტებს ყველაფერს ამას ენერგიის დაგზოგვაზე არის ორიენტირებული ყველა და ერთ პროგრამას ოპტიმიზაციაზე ენერგიის ოპტიმიზაციაზე და ამის უკან დგას რომ ეს ფოტონები ისხმება საწვავად ინტერგალაქტიკურ ხომალდებში ან იქაც საწვავი ეს ფოტონი არის და ისინი მიდიან როგორც თავიდოზე ამერიკა აღმოაჩინეს და ექსპედიციები მიდიოდნენ ისე მიდიან ექსპედიციები სოფლიოს გალაქტიკის სხვადასხვა წერტილში და ლუბოი ტიპ შეუលია გახდეს მონაწილე ანუ ფოტონი პახოდო არის ბიტკოინის პონჩი ვალუტაც და ამ ფოტოზე არის დამახსოვრებული შიგნი კვანტურ ელემენტებზე შეიძლება ინფორმაციის დამახსოვრება როგორც დღეს მეცნიერები არიციან როგორ მაგრამ თეორიაში და კვანტურ შენი მონაცემები არის და შენ რაც უფრო მეტი გაქვს ეს ფოტონები აკუმულირებული იმიტომ რომ დაზოგეს სხვადასხვა ადგილას იქ შეარ ჰოლდერი ხდები იმ ექსპედიციის ან ისიც გინდა ამიტომ ეს დაახლოებით ესე მუშაობს სამყარო მეორე ფუნქცია არის ობზერვერი რომელიც ამ კრეატორების შექმნილ პროდუქტებს აკვირვებიან და ხარვეზებს და იმასაც ხელფასიან. ოღონ კრეატორს აქ გააჩნია რა შექმნა და როგორ და ამას რაღაც დაკვირვების რამდენს დააკვირდა იმის მოჭი. და არის ტრაიფსმენი, ხო და. ტრაიფსმენი პოსტო მოიხმარს ამყარად. ტრაიფსმენი არის რომელიც არ 18 წელს რო ხდება ატმანს ხურავს. ამ კომპიუტერს თავის ხურავს და თავისუფალი მოქალაქე, ანუ სისტემის ნაწილი არა, ის თავისუფალი მოქალაქე შეიძლება იყოს ლუბოი რამეზე იმუშაოს და არ იყოს კრეატორი და აბზერო სხვადასხვა პროფესიიდან იმუშაოს. ყოველ იყოს ინჟინერი სიტუაციაზე. ხო, რაღაც 1000 პროფესორი, მაგრამ ეს ძირითადად მაინც აქ არიან ეს კრატა. მაგრამ ამ გამოაცხოს პური ვთქვათ, ან ხელოსნები არიან.
თავისუფალი ტიპები არიან. თუნდა ამ კომპიუტერს ხსნის მან კომპიუტერი დახურული თუ აქვს სისტემას მოთხოვნებიც არა აქვს სისტემას. იმიტომ რომ არ იღებს პლებისციტებში მონაწილეობას და აქ შემოდეს შენი ის. შენი ის. ყველა ფერზე არის პლებისციტი. ადამიანის მორალი იმ დონეზე არის განვითარებული, ან ეს ატმანი თავიდანვე რომ გააქვს ეს შენ ცოტას გასწავლე, ან ადამიანის უფლებებს ცოტა, იურისპრუდენციას ცოტა, ყველაფერს გასწავლე და ამიტომ მოსამართლეც ადამიანებია. კი აღარ ხდება იმ დროს ისე, მაგრამ საქმეებს წავ თქვათ, რომ თუ არის ზესტაფონში რკინიგზის ლოჯისტიკური რაღაც პლებისციტი სიტყვას იმაზე არის 100 ხმა საჭირო. თუ არის სასამართლო და 50 პლუს 1 წვიდას. თუ არის სასამართლო რაღაც კვლელობა იმაზე არის 100,000 კაციანი. თუ არის რომელიღაც მარსზე არსებული რაღაცა იმას მილიონიანი და თუ არის კონსტიტუციური ცვლილება იმაზე პოპულაციის ნახევარი უნდა იყოს. და აი ეს ყველა საკითხი წერება პლებისციტში. ვაფშე. და მაგით იგავს იმას. ოღონდ ამ პლებისციტის აგრო შენ თავიდანვე მორგებული გაქვს შენი სწავლა ამ ატმანის საშუალებით და ეს არის ის ჰარდი და სოფტი რომელიც უკვე მზად გაყოფე, რომ ანუ მოქალაქე რო ხდები, როგორც ამერიკაში ვთქვა, დღეს უნდა მიიღო საჯულების ინსტიტუტში ისა. ისე იქ უნდა მიიღო რა, როცა მოგივა, ეს პლებისციტებში უნდა მიიღო მონაწილეობა. მაგრამ რო წარმოვიდგინოთ, თუკი სულიერების სამყაროში დაუბრუნდებოდით, მაგარია ეს ფანტაზია რო ქონდა ციხიდან და რასაც ემთხოვა მაგ რაღაცას. მეც უბრალოდ ფანტაზია მქონდა ამაზე, არ მიფიქრია ამაზე, თავისთავად მომივიდა ეს იდეა, არასდროს არ დამიძაბია ამაზე გონება. და რისი თქვა მინდა იცი, რომ იქნებ, როგორც შენ აღწერე, თან მით უმეტეს ბრამანი და ატმანი ნაცნობი ესენი მეგობრები არიან, ხო? ნაცნობი ხალხია და რეალურად ხომ არა ვართ ჩვენ, რაღაც რეალურად არა არჩევნების დონეზე მარტო რა, არამედ აი სულიერ და დინამიურ სამყაროში რომელსაც ვარსებობთ, ხომ არ არის ეს ჩვენი ნება უკვე ეგრე რა, ანუ რაც ჩვენ გონია, ანუ ჩვენ გონია რომ არჩევნებზე წდება რაღაცა და პრინციპში ეგრე ხო არ არის, ჩვენ შიგნით ვაკეთებთ ამ ვოუტინგს რა, ანუ რეალურად ვაკეთებთ ამას დღეს. უბრალოდ კი არის 4 წელიწადში ერთხელ გამოხატული, მაგრამ ისინი რას გამოხატავენ პრინციპში ჩვენი შინაგანი სეტინგების ამბავი. ანუ ჩვენ ვართ ერთი ახლა დიდ ნებაზე შეერთებული ბრამანზე, ჩვენი ატმანებით. შეგვილია რომ უარი ვთქვა დავკეტოთ ეს რაღაცა. ოღონდ რამე მოქალაქეობას კი არ გულისხმობ, დედამიწაზე რომ დავიბადეთ, აი ეს დაბადებაა მოქალაქეობა, რომელსაც მე მოქალაქეობას დავატა და უნებლიე დაბადებიდან მომენტიდან ჩვენი გონი უზრუნველყოფს ერთი ცენტრალური რაღაცა. რამე ეს როგორც სამყარო რო თქვი რა, სამყაროში აი ჩვენ თვითონვე ვართ ის სამყაროს ნება. იმიტომ რომ რამე დანარჩენი კოსმოსის იქეთ ბოლოში იქ რა ხდება, მე ჩემზე დიდა ზეგავლენას პირდაპირ გაგებით არ ახდენს, ჩემი ცხოვრება არის ეს სამყარო, რომელიც ახლა შენ მიზიხარ და ხედავ და მიხარია. და ის რომ როგორც არის ყველაფერი მოწყობილი, შინაგანად ესე ვთქვათ უხილავ ბლოკჩეინში მიცემული გვაქვს ხმა. იმიტომ რომ არ გქონდეს მიცემული ხმა, ისე არ იქნებოდა როგორც არის რა, ანუ როგორც არის ის თვითონ ჩვენ მივეცით, ჩვენ აი შეიძლება თქვი თუ ღმერთ თუ ვიღაცა ფლობელს გავაზრობო რომ ან თვისებას მივანიჭებო, მე პრეტენზიას წაუყენებ უკრაინაზეო და პრინციპში თუ კი ვიტყვით რომ პრინციპში ჩვენ ვართ ისინი ვინც უშვებთ ომს უკრაინაში როგორც სამყაროს ნება, პრინციპში ჩვენ თავს აუყენებდით, ოღონდ პირდაპირ გაგებითაც და მეტაფორულითაც. თუ რეალურად ხო მაგი რეალურად მასე მოხდა რომ უმოქმე, აი
გახსოვს ქცევები არის ძალიან მნიშვნელოვანი კოგნიტიურ ბიჰევიორისტულ თეორიაში და თერაპიაში. ანუ ქცევები. აი ავიღოთ შალვა პაპუაშვილი რო არ წავიდა თან რაღაცა გაიმართლა თუ არ გაიმართლა მაგას და რაღაცა მოიგონა რომ ამიტომ არ წავედი. აა რაღაცის მონაწილე თუ გინდა გახდე ჯერ უნდა შენი რესურსი დახარჯო. ანუ ჩაჯდე თვითრინავში, ჩახვიდე იქ, ცოტა შიში გადალახო. ანუ შენი ქცევით, ქმედებით მერე უკვე ემოციურად დაიცავ, ან თანაზიარი ხდები რაღაც დიდის და მერე ამ საქმეს დაიცავ. შენ თუ არ დაიწყე ქმედება, ის საქმე ილუზორული, აბსტრაქტული იქნება, შენ არანაირი ამაკი არ გიქნება, ანუ შენ ქცევებს არ დაიცავ. აქედან გამომდინარე, ის უმოქმედობა, რომელიც მთელ სოფლიოში ხდებოდა, რაღაცის ნიჰილიზმი თუ რაღაც, აი ოფში ხო აპატია იყო ოფში რაღაც თვალდახუჭი რაც გააკეთა კაკას ამ ზელენსკი მამ ბიჭმა თვალები გახსნა და პირდაპირში თან თვალხილული გახადა ძალიან სურათი და ყველაზე დიდი დამსახურება ამ ძალიან მაგარი ადამიანის ეს არის რომ გუცფელობა და მოდი რა ის კი არა რა ქვია აღარ დავხუჭო თვალი იმაზე რომ რენოს 15% კომპანიის არის საფრანგეთის სახელმწიფოსი და ამიტომ არ ვემხრობი მე ნაციონალიზაციას კერძო სექტორის იმიტომ რომ მე ერთი არის კერძო სექტორს უნდა ქონდეს კომერციული ინტერესი და მე პოლიტიკური ძევიდან თუ ინდა იმდენი ინტერესი ეჩიტება რომ მე არასწორ გადაწყვეტილებებს ხო ამ ყველაფერზე თვალი ახილ ანუ იმ მოქმედობას სამყაროს უმოქმედობა სამყარო ბევრჯერ დახუჭა თვალები სოფლიო მოდი სამყარო ძალიან დიდი სიტყვა ხო სოფლიო ბევრჯერ დახუჭა თვალები საქართველოსზე სირიაზე ბევრ ადგილას დახუჭა თვალები და მივიღეთ ისო დღეს ბავშვები კვდებიან და საშინელება ხდება და ეს არის ყველაფერი უმაგ შენ თუ ჩვენ თუ მოქმედებაში გავაკეთეთ, გავაგზავნეთ არსებობა და ჩვენი მხოლოდ ერთადერთი დაშაბლონში დასქემატიზირებული როგორ არის ხო ტვინის ნეირონებს, აქ ესე დენდრიტები რა. და ეს დენდრიტებში ფესვები პატარა ისენია და ის ტვინში გადგმული არის და სქემები არის იმაში დამახსოვრებული. ვთქვათ, სქემა არის რომ შენ ბატონი ბატონი ყოველდღე გაძლევს ყოველდღე პურს გაძლევს ამ ქმედების გამო და შენ ამ ქმედებას რო ჩადიხარ უკვე დოპამინი გამოგიღებს ჯერ პური არ მოუციათ მაგრამ შენ სქემატურად ისე ხარ მიჩვეული რომ უკვე ამ ქმედების ჩადებაზე შენ დოპამინი გამოგიღო და კარგად ხარ და ის ბატონი არ მოქცევს პულს არა, მაგი არავინ არის ეს. შენ უკვე ეს რაღაც თავის თავად არის, გამჯდარი. პავლოვის ზაღლის ექსპერიმენტი, კიდე ბევრი ექსპერიმენტი მაგას ადასტურებს, რომ შენ უკვე გამჯდარი გაქვს სიგნალი და ის მგონია რა დღევანდელი ბევრი პოლიტიკოსის ხსევა რომ ეს ბატონი პურს კი არ აძლევს. პროსტა ამას ბევრჯერ ნანახირო აქვს და ვიღაცებს პური შეხვდათ იმ მოქმედებაში. დღეს სქემატურად უკვე ამას აკეთებენ, ან მიიღებენ პურს არა და ეს სქემები არის რაც ადამიანში ეს ჩვენ ცნობიერებას მაგ შაბლონები ქმნის რა და იმ ფრენსის ბეკონს ქონდა ესეთი რაღაცა რომ კერპების სისტემები idols რა ესეთი ის იყო და 4 კერპების სისტემა ჰქონდა ჩამოყალიბებული რაც ჩვენ ტვინში ქმნის ბარიერებს და განსაზღვრ შაბლონებს მე დანარჩენი ჩაშლებია ყველა პირველი არის idol of cave ანუ ის რომ ადამიანად დაიბადე
კერპები იმის ადამიან მეორე არის Idol of Tribe რო დაი ტრადიციები და სადაც დაიბადე როგორ დაიბადე მესამე არის Idol of Market Place ანუ ეკონომიკა და მეოთხე არის Idol of Religion და Philosophy ანუ ამ ოთხი კერპების სისტემა ჩვენ უკვე გვაძლევს სამყაროს სურათს ეს სისტემები როგორ არის აწყობილი იმის და მიხედვით ეს სურათი ისე არის გამრუდებული თუ არ გახარ არასწორეს სისტემებში და არასწორ შეამ სურათს ბოლომდე მრუდეთ ხედავ ანუ რაც პუტინის შემთხვევაში არის რომ იმდენად არასწორი სისტემები არის შიგნი რაციონალურობა იქ კარგს აზრს კარგავს და რაღაც ანუ უკვე თლიანად გარსი არის შექმნილი ერორი და არასწორი, იმიტომ რომ ეს ოთხივე საფეხური დაწყებული შოვინიზმიდან, რომელიც მესამე კერპებში შემოდის, მეორე სისტემაში, ანუ Idol of Tribe, შენი ტომის და ამახასიათებელი მეორე ფილოსოფიაში და ეკონომიკაში, ყველაფერი არასწორი. და აქედან გამომდინარე, ჩვენი კმედებები თქში არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. კიდე რა ერთი რაღაცა მინდა თქვა. რაციონალურობაზე არ გსრი ხოლმე და ჩვენ უნდა ვიყოთ რაციონალური და კაია რაღაც ხრი რაციონალ პრაგმატული მაგრამ ხანდახან ეს პრაგმატიზმი სიმახინჯეში გადას ან ძალიან პრაგმატული აი რაღაც ჩვენთან ომი არ დაიწყოს თავრობა რო იტანს ძალიან პრაგმატული რო ვიყო მაშინ მე უკრაინაში არ უნდა მიდოდეს პუტინის წაგება იმიტომ რომ პუტინმა უკრაინაში რო წააგოს, იმიტომ რომ თავისთან სახში აქ მოსაგები რაღაც და გვარტყავს ჩვენ. არის მაგის შანსი. მე ხდი, ანუ პრაგმატულობას მაგდონეზე თუ შევხედე. ანუ ვერ გავთვლი შენაბო. ხო, აი ეს გათვლებიც ძალიან არასწორია, საიდან როგორ დაგა. შენ ზახერო ჯობია გულახდილად სწორი პოზიცია დაიჭირო, სიმართლეს გაყვე და არა გათვლებს. რა თქმა უნდა და მაგაში არის ხო აცდენ, აი ხა რომ ყავდა ბექა დავითულიანი ალბათ ეს აზრი მსგავსად მეც გამოხატე, ხო, ცოტა სხვა სიტყვები. არა, ხო, არ უნდა გავანე გუცფელობას შევხედოთ და არა რაღაც იმას, რა ქვია, ჩარჩოებს. მეგონი ძალიან კარგი. ხო, მოდი დავამთავრო, დამთავრებისკენ კი არა წავედით, კი არა მადლობას გეტყვი და კიდე შემდეგ თემაზე ვისაუბროთ. ეს ნებით ალგორითმსაც მე მეტად ხილულს დავდი. კიდე მე ჯერ მოდი ჩაიზე განვიხილოთ და მე აქ მოვიდე და მაგივიდა და მეთქვა რა. ის ჩაი და ბუხარი მოვახდინოთ. კაი, მადლობა. მადლობა. დაგი